ჩვენ ვაგრძელებთ ასეთ შეხვედრებს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სკოლასთან არსებული მართლმსაჯულების გაძლიერებისა და სამართლებრივი განათლების ცენტრის ფარგლებში. ეს ერთ-ერთი მორიგი შეხვედრა, როგორც ჩვენ წინა შეხვედრის შემდეგ შევთანხმდით, თქვენგან იყო გამოხმაურება და თქვენი ინტერესებიდან გამომდინარე აი ამ საკითხზე იქნება დღევანდელი შეხვედრა. მე მხოლოდ იმას გავიმეორებ, რომ ჩვენი ცენტრი შეიძლება მუდმივად იყოს თქვენი ასე ვთქვათ ინტერესებიდან გამომდინარე, ინტერესებზე კონცენტრირებული და გამომდინარე იქედან რაც არის თქვენთვის აქტუალური, ამის შესახებ მოვაწყოთ ხოლმე შეხვედრები. ასე რომ ნუ დაიზარებთ, მოგმართეთ და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ეს ყველაფერი მოვაწყოთ და აქ ამ შეხვედრაზე ძალიან კარგი ის არის, რომ უშუალოდ თქვენი შეკითხვებიდან გამომდინარე წარიმართება მერე დისკუსია და მე მგონი უფრო მეტი დაგრჩებათ, ვიდრე უბრალოდ ლექციიდან, რომელიც ცოტა უფრო თეორიულია და აქ უკვე პრაქტიკაშიც, პრაქტიკულ ნაწილზეც ძალიან აქტიურად ვიმსჯელებთ. მით უმეტეს, რომ ჩვენ გვყავს მოხსენებელი ირაკლი ჩომახაშვილი, თქვენ იცნობთ ალბათ მას, რომელიც არა მარტო აქ ჩვენთან კითხულობს ლექციებს, არამედ მას საადვოკატო პრაქტიკაც აქვს და ეს როცა შერწყმულია ერთმანეთთან თეორია და პრაქტიკა, ეს არის საუკეთესო იურისტის საუკეთესო მოდელია, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ მხოლოდ პრაქტიკაში გადავარდნაც ცოტა ჩამოაშორებს თეორიულ ცოდნას, ესეც არ ვარგა და არც პირიქით, რა თქმა უნდა. მე მახსოვს ჩვენ ერთი ქალბატონი მოსამართლე, ახალი მოსამართლე დავნიშნეთ, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში იყო ლექტორი და გავიდა რაღაც პერიოდი და როდესაც ნახე რამე 6 თუ 8 თვის შემდეგ და მოვიკითხე რა საკეთებდა, როგორ შეეგუა და ასე შემდეგ, აი ძალიან გაოცებულმა და რაღაც ესეთი შთაბეჭდილება ქონდა, რომ ეს რა ვნახეო. მე სულ სხვა რამეზე ვფიქრობდი, როცა თეორიულად ვასწავლედი სტუდენტებს და აქ პრაქტიკაში ეს სულ სხვანაირად ყოფილა მოწყობილი ეს ყველაფერიო და მის გაკვირვებას საზღვარი არ ქონდა. აი როგორი განსხვავებაა მართლაც, ამიტომ ირაკლი ამაში არ ჩაიჭრება, იმიტომ რომ აგერ ორივე მხარე აქვს კარგად შეთვისებული, ასე ვთქვათ. სანამ იგი დაიწყებს მოხსენებას, მე მინდა რომ რამდენიმე სიტყვა გითხრათ ზოგადად აი ამ საკითხზე, საერთოდ სისხლის სამართალზე ძალიან აქტუალობას არ კარგავს, ასე ვთქვათ, და ამიტომაც არის თქვენგან ბევრი გამოხმაურება ამ საკითხებზე. მინდა ცოტა შორიდან დავიწყო, საერთოდ რომ იცოდეთ, საბჭოთა პერიოდის საქართველოში სისხლის სამართლის მეცნიერება იყო ძალიან ძლიერად, ასე ვთქვათ, განვითარებული. საბჭოთა არა მარტო საბჭოთა კავშირის ფარგლებში, არამედ სხვა ქვეყნებთანაც ურთიერთობებში ქართველი სისხლის სამართლის პროფესორები იყვნენ ძალიან ცნობილი. და უამრავი შეხვედრა ტარდებოდა როგორც საზღვარგარეთ, ისე საქართველოშიც და ჩამოდიოდნენ არა მარტო სოციალისტური ქვეყნებიდან, არამედ მაშინდელი ეგრეთ წოდებული კაპიტალისტური ქვეყნების, ასე ვთქვათ, იწვევდნენ მეცნიერებს და მართლაც ძალიან განსხვავებით სამოქალაქოსაგან, რომელიც არ იყო ესეთ დონეზე, იმიტომ რომ იქ არ იყო ესეთი ტრადიცია, ჩვენ არ გქონდა, მაგრამ სისხლში ეს ნამდვილად იყო და ეს დიდხანს შენარჩუნდა კიდეც. და არაფერს ვამბობ ადმინისტრაციაზე, რომელიც საერთოდ არ არსებობდა საბჭოთა საქართველოში და მერე კიდე დიდხანს არ არსებობდა ჩვენთან დამოუკიდებელ საქართველოში 99-2000 წლებში, ასე ვთქვათ, დაიწყო არსებობა. ამ ყველაფერმა მოიტანა ის, რომ შედარებით, ასე ვთქვათ, კარგად იყო სისხლის სამართლის კოდექსშიც, ასე ვთქვათ, ეს შესაბამისი ტერმინები, შესაბამისი ნორმები ჩამოყალიბებული. 1995 წლის კონსტიტუციის მიღების შემდეგ უკვე მოხდა რევიზია ყველა იმ კანონისა, რომელიც მანამდე საბჭოთა დროს მოქმედებდა, 2 წლის განმავლობაში განხორციელდა ცვლილებები, მაშინ აი ეს კოდექსი, რომელიც ეხლაც მოქმედებს, სწორედ მაშინ იქნა მიღებული, მატერიალურს გულისხმობდა, საპროცესოც ასევე, თუმცა იცით, რომ 2010 წლიდან ძალაში შევიდა უკვე ახალი საპროცესო კოდექსი, რომელმაც მთლიანად შეცვალა, აი პრინციპულად შეცვალა ის, რაც მანამდე ათწლეულების განმავლობაში იყო მთავარი პრინციპი საპროცესო სისხლის სამართლის საპროცესო კანონმდებლობის,
ინკვიზიციური ნაცვლად სისხლის სამართლის კანონმდებლობა, საპროცესო კანონმდებლობა გადაიწყო შეჯიბრებითობით პრინციპზე და ამან მოიტანა ძალიან ბევრი ცვლილებები, თავისთავად კოდექსში იყო ძალიან ბევრი სიახლე, რომელთაგან დღეს ნაწილი გაუქმებულია სხვადასხვა მიზეზების გამო, მაგრამ მე მგონი ამან უფრო იმოქმედა იმ კუთხით, რომ თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად დაიწყო მოქმედება სამართალ შემოქმედების კუთხით ჩვენმა კოდექსმა. ამას თავიდან ძალიან რთულია ესეთ პრინციპულ ცვლილებასთან შეგუება და ვერა უწყოს ფეხი ვერც პოლიციამ, ვერც პროკურატურამ და მოსამართლეებსაც გაუჭირდათ. ეხლა როგორ მდგომარეობა და რა ხდება, აგერ ირაკლი ალბათ წარმოგვიდგენს, თუმცა ის რომ პრობლემები იყო გარკვეულწილად დაკავშირებული ახალი სისტემის გაგებასთან, აღქმასთან, ეს ნამდვილად ასე იყო. მე მგონი ეხლა უფრო მეტად გაიწაფეს ხელი, რომ შეეგუენ და იციან რა და როგორ უნდა მოხდეს. პრობლემები მაინც არსებობს, კიდევ ერთხელ ვამბობ, ამას უფრო ირაკლი გვეტყვის. მაგრამ არის ასევე ის საკითხები, რომელიც არ უნდა ეშლებოდეთ არავის და ამ დროს, როცა განზრახ თუ უნებლიეთ ვინმეს რამე ეშლება ადამიანთან მიმართებაში სისხლის სამართლის საკითხში, ბოლო წერტილი უნდა იყოს სასამართლო, რომელიც ამ შეცდომას, კიდევ განზრახი იყოს, კიდევ უნებლიე, გამოასწორებს და მიიღებს გადაწყვეტილებას, რომელიც შესაბამისი კონსტიტუციური პრინციპების შინაარსს გაითვალისწინებს. მე მინდა ერთი მოკლე კონკრეტული кейსი გითხრათ და მე უკვე დავუთმობ ადგილს ირაკლის. იყო ესეთი შემთხვევა, როცა ძალიან მარტივია ერთი შეხედვით, მაგრამ რატომღაც მოხდა, ხდებოდა, მე მგონი ახლა არ უნდა ხდებოდეს ესეთი რაღაცეები, როდესაც თვალშორის ბათუმს ეხება ეს საკითხი, როდესაც ბათუმში მოხდა ყაჩაღობა თუ აღარ მახსოვს ძარცვა თუ რაღაც ესეთი დანაშაული და პოლიციამ ეჭვი მიიტანა და დაიწყო გამოძიება ორი პირის მიმართ, რომლებიც ცხოვრობდნენ სამეგრელოში და მერე როცა უკვე საბოლოოდ თვითონ მიიღეს გადაწყვეტილება, დილა ადრიან წავიდნენ ბათუმიდან სპეციალური ორი მანქანით პოლიციის თანამშრომლები და დილით ადრე შევიდნენ ამ ორ ადამიანთან სახლში. გაჩხრიკეს იქაურობა და შემდეგ ჩაისვეს ისინი მანქანაში და წამოიყვანეს ბათუმში. მოიყვანეს პოლიციის სამმართველოში, იქ კიდე დიდი ხნის განმავლობაში მიმდინარეობდა დაკითხვა და ასე შემდეგ, მერე როდის გააფორმეს შესაბამისი დოკუმენტები და შუა დღის 3 საათზე თუ 4 საათზე, ცოტა გვიანაც კი პატიმრობის მოთხოვნით შეიტანეს სასამართლოში. სასამართლომ იმსჯელა ამ საკითხზე და ძალიან მარტივად გადაწყვიტა ეს საკითხი, იმიტომ რომ ამასობაში გასული იყო, უბრალოდ პატიმრობის ვადა აითვალეს მას იმ მომენტიდან, როცა დაამთავრეს დაკითხვა პოლიციის სამმართველოში და იქ გააფორმეს საბუთები. და მე წავიდგინეს, როდი ან დაკავების ვადა, ასე ვთქვათ, ის 48 საათიანი და გამოვიდა, რომ დაგვიანებული იყო, უკვე გადაჭარბებული ჰქონდათ ამის ვადა დარღვეული ჰქონდათ და სასამართლომ რა თქმა უნდა ძალიან მარტივად გადაწყვიტა, რომ რადგან ვადა არის გადაცილებული, ეს არის იმპერატიულად დადგენილი საქართველოს კონსტიტუციით, იცით თქვენ, ადამიანის თავისუფლების, ძირითადი უფლების შეზღუდვაა ესა, მაგრამ ეს შეზღუდვა უნდა განხორციელდეს კონსტიტუციით დადგენილ ვადებში, ხო? რადგან ეს ვადა იყო დარღვეული, სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება და ორივე პირი გაათავისუფლა პატიმრობიდან, დაკავებიდან, უკანონო დაკავებიდან და შემდეგ გაგრძელდა საქმე, ოღონდ მე სხვა საკითხია რა და როგორ დამთავრდა, ასე რომ ეს არის ერთი მარტივი მაგალითი იქიდან გამომდინარე, რომ კონსტიტუციის საფუძველზე როგორ უნდა იყოს, როგორ არის გაწერილი ყველაფერი კანონმდებლობაში და მე როგორ ხორციელდება ეს რეალობაში, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომ თითოეული ადამიანთან, ადამიანისა და სახელმწიფოს ურთიერთობის ძალიან ფაქიზი სფეროა სისხლის სამართლის საპროცესო სფერო. და აქ შეცდომა სახელმწიფოს ძალიან ძვირად შეიძლება დაუწყდეს. თუ კი ასე გაგრძელდა, რა თქმა უნდა.
მე ეხლა მეც აღარ ვისაუბრებ, იმიტომ რომ უფრო კონკრეტულად, უფრო ისეთ საკითხებზე, რომელიც ჯერ კიდევ გარკვეულ პრობლემას წარმოადგენს, ამაზე ირაკლი გვესაუბრება და როგორც მე ვიცი, ასევე ჩვენ ნახავთ პატარა სიუჟეტს, შეიძლება ორი სიუჟეტიც ვნახოთ კონკრეტულ საკითხებზე, ეს ძალიან დაგაინტერესებთ. დიდი მადლობა წინასწარ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადავხადო კიდევ იმ უნივერსიტეტს, რომელმაც პირველ რიგში მე თვითონ მომცა განათლება ბაკალავრის საფეხურზე. მე შეიძლება ითქვას, რომ ამ უნივერსიტეტში მაქვს გატარებული 4 წელიწადი, როდესაც მე ძალიან ბევრ გამოწვევას, ასე ვთქვათ, დავდექი წინ, გამოწვევის წინაშე დავდექი და სხვადასხვა ლექტორების და სხვადასხვა სტუდენტების ხარჯზე რო იყვიან და ასევე დამსახურებითაც გარკვეულწილად ვფიქრობ, რომ ჩემს პროფესიაში იმ წარმატების მიასეს მივახცი, რასაც ვფიქრობ, რომ შეიძლება სამომავლოდ კიდევ მივახცი. ძალიან დიდი მადლობა ამის გამო ბატონ კონსტანტინეს, ძალიან დიდი მადლობა ყველა ჩემს ლექტორს, რომელმაც დაუშვათ გარკვეულ დროში და გარკვეულ მომენტში ითამაშა ძალიან დიდი როლი, რომ ეს სისხლის სამართლის მიმართულება ამერჩია და ამ კუთხით წავსულიყავი და გამხდარიყავი იურისტი. ბატონი კონსტანტინეს საუბრის დროს რამოდენიმე кейსი მეც გამახსენდა, ერთ-ერთი როცა თქვა, რომ ბატონმა კონსტანტინემ რომ დაკავების დროსო და 48 საათი გავიდაო და შემდგომში პროცესია აღარ მახსოვს როგორ წარიმართავ, ერთ-ერთი საქმეზე მე გამახსენდა, სანამ დავიწყე პრეზენტაციას, დარღვეული იყო ეს დაკავების ვადა. რა თქმა უნდა, განთავისუფლდა დარბაზიდან, დაკავებიდან, თუმცა დაახლოებით 9 საათი დაყო გარეთ, ალბათ სიგარეტის მოწია და შემდგომში პატიმრობა შეეფარდა აფუძვენძების სახით. ხო, ანუ დაკავება, რა თქმა უნდა, იმთავითვე არ გულისხმობს იმას, რომ ის აუცილებლად გარეთ გამოუშვებენ მას, თუმცა პატიმრობის არ შეფარდების და სხვა აფუძვენძების გამოყენების საფუძველი ნამდვილად არის. ამიტომ სასამართლო ამ შემთხვევაში უნდა იყოს პირველ რიგში უნდა ემსახურებოდეს როგორც საჯარო, ასევე კერძო ინტერესს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე მინდოდა დაკავებასთან დაკავშირებით ერთი ვიდეო მომეტანა თქვენთან. ვიდეო კამერა არის ეს, სადაც როგორ არ უნდა დააკავოს პოლიციელმა პიროვნება, ასე ვთქვათ, ასახული არის. თუმცა ბევრი ვიფიქრეთ ცოტა, ვფიქრობ, რომ სტუდენტებთან ჯერ ესეთი ვიდეოები არ დავანახოთ. ჯერ პროფესია უნდა გავაცნოთ უკეთესად, კანონები უნდა ვასწავლოთ უკეთესად და შემდგომში იმ რეალობას უნდა გავუსწოროთ თვალი, რომელშიც დღეს ჩვენ ვცხოვრობთ და დარწმუნებული ვარ, რომ ამ დარბაზიდან და ამ ოთახიდან ძალიან ბევრი კარგი იურისტი დადგება ჩვენს რეალობაში და რა თქმა უნდა სისხლის სამართლის იურისტი, იმიტომ რომ მე ყოველთვის სისხლის სამართალს ვუჭერ ხოლმე მხარს, ვინაიდან მეც ამ პროფესიაში საქმიანობ ამ ეტაპზე. რა თქმა უნდა სამოქალაქოებს არ განვიხილავ, ასე ვთქვათ, გამორიცხვის თვალსაზრისით, მაგრამ ვფიქრობ, რომ სისხლის სამართალი არის საკმაოდ პისარები ნაწილი. დღევანდელი ჩვენი მოხსენება უნდა შეეხოს ბრალდებულის საპროცესო უფლებებს. თუმცა იქამდე სანამ ზოგადად ბრალდებულზე გადავიდოდეთ, მე მინდა ზოგადად ვისაუბროთ და კონკრეტულადაც პოლიციასთან ურთიერთობასთან დაკავშირებით. ხო, ალბათ ძალიან ბევრს გქონიათ შეხება განსაკუთრებით მამაკაცებს ეს დისკრიმინაციულად არ გამიგოთ, იმიტომ რომ მამაკაცები არიან ის ასე ვთქვათ კატეგორია პოლიციისთვის, რომლებიც ფიქრობენ, რომ უფრო მეტად ჩადიან დანაშაულს. შესაბამისად, მათ უფრო დიდი შეხება აქვს პოლიციასთან და მე მინდა რომ აი საქართველოს კანონი პოლიციის შესახებ არის ესეთი კანონი ჩვენს რეალობაში, რომელიც არეგულირებს ისეთ მოქმედებებს, რომლებიც თავისი ინტენსივობით და თავისი მოქმედებით არ აღწევს ისეთ ეტაპს, რომ სასამართლომ შეამოწმოს, რამდენად სწორად მოიქცა პოლიცია. დაუშვოთ, მაგალითად, თუ ჩხრეკის დროს აუცილებელია სასამართლო კონტროლი, ვინაიდან იზღუდება ადამიანის პირადი ცხოვრება და ხელშეუხებლობა და სასამართლომ უნდა შეამოწმოს, რამდენად კანონიერად მოხდა, რამდენად პროპორციული იყო და რამდენად ეს ვთქვათ, ემსახურებოდა ლეგიტიმურ მიზანს ამ ადამიანის, ასე ვთქვათ, პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის დარღვევა, თუ ჩვენ ნახავთ საქართველოს კანონი პოლიციის შესახებ ზედაპირულ შემოწმებას და დათვალიერებას, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სასამართლო კონტროლი არ არსებობს. ვინაიდან სასამართლო ფიქრობს და ზოგადად საზოგადოება და სახელმწიფო ფიქრობს, რომ ნაკლებად იზღუდება და ნაკლები ინტენსივობით ხდება ჩარევა ადამიანის ცხოვრებაში, განსაკუთრებით პირად ცხოვრებაში. თუმცა რეალობაში დამეთანხმებით ეს არის საპირისპიროდ, სადაც არ არის სასამართლო კონტროლი, ყოველთვის ყველა სტრუქტურა, რომელიც არ არის შეზღუდული სასამართლო სისტემით, ხშირ შემთხვევაში ამეტებს უფლებამოსილებას და გადადის კანონს, იმ კანონს, რომელიც დადგენილია სახელმწიფოს მხრიდან. შესაბამისად, ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი უნდა შეეხოს სამ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს. ეს არის შეჩერება, ალბათ გაგვიათ ხო, ადმინისტრაციული შეჩერება, ქუჩაში რო აჩერებენ. ეს არის იდენტიფიკაცია პიროვნების, აქვს თუ არა უფლება, რა თქმა უნდა, იდენტიფიკაციის, პოლიციელმა რომ მოახდინოს იდენტიფიკაცია და ზედაპირული შემოწმება და დათვალიერება.
თითოეული სამივე რას გულისხმობს მე მინდა რომ ძალიან კარგად მოგახსენოთ, ასევე სურს ისიც რომ დაიმახსოვროთ და თქვენს მეგობრებსაც გადასცეთ, რომლებიც არ არიან იურისტები, ვინაიდან მე ვფიქრობ რომ ამ მოხსენების ნაწილი მეტწილად ეკუთვნის იმ მოქალაქეებს, რომელსაც არ აქვთ იურიდიული განათლება, ვინაიდან მათ ყოველდღიური შეხებობა აქვს პოლიციასთან და იმისათვის რომ დაიცვან საკუთარი ინტერესები, აუცილებელია იცოდნენ დეტალურად, რას გულისხმობს ესა თუ ის კანონი, რომელიც ბოდიში ჩაგეჭერებით, ანუ აუდიტორიის უმრავლესობა არ არის იურიდიული სტუდენტი და იცი. ეს მაშინ ნორმალიზაცია სამბაკეთ მე. კარგი. შესაბამისად ძალიან კარგია თუ შეკითხვები დაისმება ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ რა არის ჩვენი უფლებები პოლიციასთან ურთიერთობის დროს. ირის შეჩერების დროს, როცა ვაჩერებთ ადმინისტრაციულად, აქვს გარკვეული საფუძვლები. შეუძლებელია საფუძვლის გარეშე სასამართლომ, პოლიციამ ამ შემთხვევაში შეგაჩეროთ ქუჩაში და მოგთხოვოთ გარკვეული საიდენტიფიკაციო მახასიათებლების წარმოჩენა მისთვის. პირველი შეიძლება იყოს პირს აქვს ძებნილის ან დაკარგული პირის იდენტური ნიშნები, როცა პოლიცია გაჩერებს ქუჩაში. არსებობს საკმარისი საფუძველი ვარაუდისთვის, რომ პირმა ჩაიგნა სამართალდაღევა ან ჩაიგდენს მას. პირი იმყოფება სპეციალური რეჟიმისადმი დაქვემდებარებულ ტერიტორიაზე, ეს არის საკმაოდ ისეთი მუხლი, რომ ამის ეს არის ბლანკეტური ნორმით გათვალისწინებული მუხლი. რას გულისხმობს სპეციალური რეჟიმისადმი დაქვემდებარებულ ტერიტორიაზე. ამის შესახებ არის ბრძანება, ეს შეიძლება იყოს პარლამენტი, ეს შეიძლება იყოს ასე ვთქვათ საკანონმდებლო ორგანოში სხვა ნებისმიერი დაწესებულება, ასევე საპატრიარქოს სტადიონი, სადაც ხალხრავლობა არის ამ შემთხვევაში 20 მეტრის რადიუსზე თუ იმყოფებით, პოლიციას აქვს უფლება შეგაჩეროთ და გამოგითხოთ და ასე ვთქვათ მიიღოს პასუხები თქვენს შესახებ. და ეს არის პირი იმყოფება გარკვეული შემთხვევის ადგილას. დაუშვით ეს არის ავარია გარკვეულწილად, აქვს დაუშვით იარაღი, რომელიც ნებართვას საჭიროებს და ასე შემდეგ. აღნიშნული არის პირის შეჩერების საფუძველი და დავიმახსოვროთ, რომ პირის შეჩერება უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ 30 წუთის განმავლობაში. ანუ რა წამიდანაც 30 წუთს გადაცდება პირის შეჩერება, იმ წამიდან თქვენ იმყოფებით არაკანონიერ მდგომარეობაში. შეჩერება რას გულისხმობს? ანუ შეჩერება უახლოვდება დაახლოებით იმ მოცემულობას, რომ პოლიცია გიზღუდავთ გადაადგილების უფლებას. ანუ რომ გაიქცეთ, პოლიციელი გამოგეკიდებათ და გეტყვით რატო გარბიხართ. ანუ მინიმუმ ამ შეკითხვას მაინც დაგისმენთ და უფრო მეტად გაჩნდება იმის ეჭვი, რომ ჩაგიტაროთ უკვე ჩხრეკას ეს სამართლებრივად. ამიტომ როცა პოლიცია გვეტყვის რომ უნდა შევჩერდეთ, უნდა შევჩერდეთ ამ შემთხვევაში, თუმცა დავინიშნოთ დრო ძალიან მარტივად 30 წუთის გადაცილების შემთხვევაში გამოვიძახოთ გენერალური ინსპექცია, რომელიც ამ კონკრეტულ ვადას გააკონტროლებს. შესაბამისად, ამასთან დაკავშირებით ვიდეოც ხდება მოცემული, რომელიც ჩვენ ჩავწერეთ, ძალიან მოკლე ვიდეო, დაახლოებით 5 წუთიანი და ვფიქრობ, რომ საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი იქნება რა უფლებები გააჩნია პოლიციის მიმართ ჩვენს ნებისმიერ მოქალაქეს. ყველაზე და ბოლოს ეს აქვს პირს ან სატრანსპორტო საშუალების გარეგნული ნიშნები ან პირის მოქმედება სამართალდაღებაში შესაძლო მონაწილეობაზე მიანიშნებს. ანუ პირის გარეგნული ნიშნები უნდა მიანიშნებდეს მონაწილეობას გარკვეულ სამართალდაღებაში. ეს არის საკმაოდ აბსტრაქტული საფუძველი, ვინაიდან რა უნდა მიანიშნებდეს, თუ რა თქმა უნდა მას სისხლის კვალი აქვს, ამ შემთხვევაში მისი დაკავების და ჩხრეკის საფუძველიც არსებობს. აი რა უნდა მიანიშნებდეს სამართალდაღებაში მონაწილეობას გარეგნული თვალსაზრისით, ამის შესახებ პრაქტიკა განვითარებული არ არის. შესაბამისად, როცა პოლიცია შეგაჩერებთ, თქვენ უფლებაც გაქვთ და ვალდებულებაც საზოგადოების წინაშე რომ განუმარტოთ რა საფუძვლით გაჩერებთ. თუმცა შეჩერება არ არის საბოლოო. შეჩერება არის დასაწყისი სხვა იმ ყველა უფლებისა, რომელსაც ხშირ შემთხვევაში არგოს პოლიცია. ეს არის პირის იდენტიფიკაციის ღონისძიებები. პირის იდენტიფიკაცია ხდება თუ იმ შემთხვევაში, ანუ ესე ვთქვათ, გარკვეულწილად აი ამ ღონისძიებებით ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც ისინი ვერ ადგენენ თქვენ სახელს და გვარს. ანუ თქვენ არ გაქვთ პირადობა, არ გაქვთ პასპორტი, არ იცით თქვენი სახლის მისამართი ან არ ამბობთ ამ მისამართს და ვერ ხდება თქვენი იდენტიფიკაცია. ამ შემთხვევაში პოლიციას უკვე აქვს იმის უფლება, პირველი ან თითის ან ხელის გულის ანაბეჭდები არის, რომელიც არ ხდება არასდროს, მეორე ფოტოსურათის გადაღება. ამ დარბაზში ძალიან ბევრი განსაკუთრებით მამაკაცი დამეთანხმება იმაში, რომ თქვენ შეხედრილ ვართ ქუჩაში როგორ უღებს პოლიციელი პირს სურათს, ფოტოსურათს. და ამაზე რა თქმა უნდა, აი აქამდე მივდივარ ზუსტად. და კითხვა-პასუხის რეჟიმში კიდევ ერთხელ გაგცემ. ფოტოსურათის გადაღება შეიძლება ერთადერთი საფუძვლით, როდესაც თქვენ არ გაგაჩნიათ პირადობა, არ გაქვთ პასპორტი და ვერ ასახელებთ თქვენს პირად ნომერს. იმ შემთხვევაში პირდაპირ წენია საქართველოს კანონის პოლიციის შესახებ, იმ შემთხვევაში ხდება ამ კონკრეტული იდენტიფიკაციის ღონისძიებების გამოყენება, როდესაც ვერ ხდება თქვენი იდენტიფიკაცია. რა ხდება სინამდვილეში გაინტერესებთ, ხო რატომ იღებენ სურათს? ძალიან მარტივი პასუხია. პოლიციელები იღებენ სურათს სწორედ იმიტომ, რომ თუ იმ ტერიტორიაზე მოხდება დანაშაული,
მოხდება დანაშაული და უშუალოდ ვიღაცას ჩანთას მოპარავენ, ვიღაცას იარაღს დაადებენ და ეტყვიან რომ ფული მომეციო, ან დაჭრიან და უშუალოდ ნებისმიერი დანაშაული მოხდება. პოლიციას აქვს უკანონოდ შენახული და მოპოვებული თქვენი ფოტოები ტელეფონში და ანახებს სავარაუდო დაზარალებულს და შეეკითხება ეს პიროვნება ხომ არ იყო რომელმაც თქვენ დაგიღვიათ უფლებები. ეს არის გამოძიების ერთ-ერთი უკანონო ნაწილი, რასაც რომ ვთქვათ, იმიტომ რომ გასაგებია რომ ხმამაღალი ნათქვამი იქნება ეს, მაგრამ აუცილებელიც მათ შორის ამ დროს ირღვევა ორი მთავარი რა. პირველი, საქართველოს კანონი პოლიციის შესახებ, რომელიც ამბობს, რომ ფოტოსურათის გადაღება შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ეხება პირის იდენტიფიკაცია და ამავდროულად ირღვევა პერსონალური ინფორმაციის მოპოვების და შენახვის კანონი, რაც ყველაზე მთავარია და მეორე, ირღვევა სისხლის სამართლის საპროცესო კანონმდებლობა, ვინაიდან ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და ვინც არ ვიცით, რა თქმა უნდა, ამას ძალიან ნათლად აღიხსნით, რომ არსებობს ეს საგამოძიებო მოქმედება პირის ამოცნობა, რომელიც გულისხმობს, რომ მსგავს პიროვნებთან ერთად დააყენებენ სავარაუდო ბრალდებულს, ანუ ბრალდებულს და ის პირი, ვინც არის ამოცნობი, ამოიცნობს მას კონკრეტული ნიშნები. თუ ამ შემთხვევაში პირმა უკვე იცის დაზარალებულმა ფოტოსურათი განახიებს ამ ადამიანის, რა თქმა უნდა, აღნიშნული საგამოძიებო მოქმედების ჩატარება აზროვნებულია, ვინაიდან წინასწარმას უკვე ერთი პიროვნების შესახებ ერთი სურათი აქვს წარდგენილი მხოლოდ. ამიტომ აღნიშნული არღვევს თქვენს ინფორმაციას, თქვენი ინფორმაციის შენახვის წესს და ასევე, რა თქმა უნდა, სხვა ბრალდებულსაც შეიძლება სულ სხვა პირს უღებდეს უფლებებს. ამიტომ, როცა საკითხი დადგება ფოტოსურათის გადაღებაზე, რა თქმა უნდა, თქვენ უნდა მოითხოვოთ ამის შესახებ განმარტება, რომ რა საფუძვლით გიღებენ ფოტოსურათს ან ვიდეოს. ამ შემთხვევაში ამას საფუძველი არ აქვს და აღნიშნული არ უნდა განხორციელდეს. თუ ამაზე შეიქმნება პრობლემა, ძალიან მარტივი ნომერი აქვს გენერალური ინსპექციას, ეს არის 126 და რა თქმა უნდა, გამოცხადდება შემთხვევის ადგილას სპეციალური დანაყოფი, რომელიც აღწერს ამ კონკრეტულ ქმედებას და რა თქმა უნდა მისცემს თავის შეფასებას და გენერალური ინსპექცია დღესდღეობით შემიძლია გითხრათ, რომ საკმაოდ კარგად და მჭიდროდ მუშაობს ამასთან დაკავშირებით. და ეს ყველაზე მთავარი. პოლიციელი ან პირის იდენტიფიკაციის ღონისძიების გამოყენების დროს ადგენს ოქროს. ანუ ეს არავინ არ იცის სამწუხაროდ, როცა ფოტოსურათს გადაგიღებენ, ან ხმას ჩაწერენ, ან სიმაღლეს გაგიზომავენ, ამ შემთხვევაში მან უნდა შეადგინოს ოქრო სპეციალური. სადაც ხელს აწერს თავად პოლიციელი და ოქრის ადრესატი თავად თქვენ, ვისაც გარკვეულწილად ვისი ინფორმაციაც თქვენი, ასე ვთქვათ, მის ტელეფონში აღმოჩნდა. ეს რატო? სწორედ იმიტომ, რომ მოხდეს პერსონალური ინფორმაციის კონტროლი. დაუშვებელია პოლიციის ტელეფონში აღმოჩნდეს ის ფოტოსურათები, რომელიც მას არ აქვს კანონით გათვალისწინებული. შესაბამისად, როცა თუ გადაგიღებენ ფოტოსურათს თქვენ დათანხმდებით ამაზე, ამის შემდგომ დაშინებით უნდა მოითხოვოთ აუცილებლად, რა თქმა უნდა, იმ კონკრეტული ოქრის შედგენა, რომელსაც 100-დან 100 შემთხვევაში არც ერთი პოლიციელი არ აკეთებს. შემდეგი ნაწილი არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ესე ვთქვათ, სენსიტიური ჩვენთვის, ეს არის პირის ზედაპირული დათვალიერება და შემოწმება. ალბათ ქუჩაში ძალიან ბევრს შეგვედრიათ ის მომენტი, როდესაც პოლიციელი ადამიანს აჩერებს, ეუბნება, რომ მასზე არსებობს რაღაცა ვარაუდი, რომ შესაძლოა ჩადაიქონოს დანაშაული, ან უბრალოდ გაავს ერთ-ერთ ზებნილს, ამიტომ უნდა შეგამოწმოთ ზედაპირულად. ზედაპირული შემოწმება არ არის არც ჩანთაში ხელის ჩაყოფა, არც ჯიბეში ხელის ჩაყოფა, მაგრამ ზედაპირული შემოწმება არის ზედაპირულად, ასე ვთქვათ, ხელის დადება გარეთ ანსაცმელზე, ხომ არ აქვს გარკვეულწილად რაღაცა ესეთი იარაღი ან რაღაც საგანი, რომელიც საეჭვო არის. ამას აქვს სამი საფუძველი. ხოლო ეს ამას თუ თქვენ ნახავთ პირის შეჩერებას უფრო მეტი საფუძველი აქვს, იდენტიფიკაციას უფრო მეტი საფუძველი აქვს, ხოლო ზედაპირულ დათვალიერებას და შემოწმებას შედარებით ნაკლები საფუძველი აქვს და რატო? ზედაპირული დათვალიერება და შემოწმება უტოლდება ჩხერას. თითქმის უტოლდება. რა თქმა უნდა, რომ უტოლდებოდეს, სასამართლო კონტროლი იქნებოდა, თუმცა ძალიან ახლოს არის პირის ჩხერასთან. ვინაიდან ამ შემთხვევაში თითქმის გარდა იმისა, რომ ჯიბეში გვიყოფენ ხელს, ყველა ასე ვთქვათ, ტანსაცმლის, თუნდაც ჯიბესთან დაკავშირებით ხელს მიადებენ, აუცილებლად კამარზე მიადებენ ხელს და ამ შემთხვევაში შეამოწმებენ რა გაქვთ თქვენ, ან ჯიბეში რა გინდათ, ან თავად მოგთხოვენ, რომ ჯიბიდან ამოიღოთ გარკვეული საგნები, შესაბამისად აღნიშნული ბუნებითად უტოლდება, ჩემი აზრით, მაინც ბუნებითად უტოლდება დღევანდელ რეალობაში პირის პირაცხოვრებაში ისეთი დონის ჩარევას, რომ ამას სჭირდება სასამართლო კონტროლი. თუმცა სასამართლო კონტროლი ამასთან დაკავშირებით არ არსებობს. ამას აქვს თავისი სამი საფუძველი. პირველი, ვარაუდი რომ პირსთან აქვს ნივთი, რომლის გადატანაც შეზღუდულია ან საფრთხეს უქმნის სხვის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. დაუშვათ გასაღებთან ერთად გიმაგრია დანა მათ შორის, რომელიც ჩანს კამარს. ეს უკვე არის იმის საფუძველი, რომ ზედაპირულად დაგათვალიეროს პოლიცია. მეორე, შემთხვევა, როდესაც პირი იმყოფება სპეციალურ რეჟიმს დაქვემდებარებულ ტერიტორიაზე. ეს აგიხსენით კიდეც რა არის, ეს არის პარლამენტი, სასამართლო, სტადიონსაც ბევრი ხალხია და ნებისმიერი ის ადგილი, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო გადაწყვეტს, რომ ეს არის სპეციალური ტერიტორია. და 20 მეტრის რადიუსში
თუ იმყოფებით პოლიციის ყველა უფლება აქვს ზედაპირულად შეგამოწმება და დაგათვალიერება. მათ შორის ეს ზედაპირული შემოწმება არის თუნდაც სასამართლოში როცა შედიხარ და როცა გამოწმებენ ნებისმიერ ასე ვთქვათ ტერიტორიაზე და დაწესებულებასაც დაყენებული არის კონკრეტული დეტექტორები რომ შეგამოწმოს ზედაპირულად. და ეს გარკვეულწილად არის დაშვებული და პროპორციული იმ ლეგიტიმური მიზნის მიმართ, რასაც ქვია უსაფრთხოება საზოგადოების. და მესამე ეს არის ყველაზე ფართო საფუძველი, კერძოდ არსებობს საკმარისი ვარაუდი, რომ იმ ადგილას იკრიბებიან კანონდამღვრევები, ან შესაძლებელია ჩადენილი იქნას სამართალდარღვევა. აღნიშნულს იყენებს ძირითად შემთხვევაში პოლიცია ყოველთვის, არ ხდება ამ ვარაუდის გადამოწმება და ვერც ვერასდროს ვერ მოხდება. იმიტომ რომ ძალიან მარტივი მიზეზი არსებობს ამის. პოლიციას აქვს კონფიდენციალური ინფორმაცია. პოლიციას ყავს კონფიდენტი. კონფიდენციალური ინფორმაციის გამჟღავნება არათუ პირისთვის, არამედ სასამართლოში არ არის ავალდებული. როცა პოლიცია ამბობს, რომ მე მქონდა კონფიდენციალური ინფორმაცია, ჩვენ როგორც ადვოკატები და ასევე პროკურორები არ ვეკითხებით, ვინ არის თქვენი ინფორმაციის წყარო. ვინაიდან მას არ აქვს გარკვეულწილად იმის ვალდებულება, რომ სასამართლოს მოახსენოს, ვინ უთხრა კონფიდენციალურად, რომ ამ ადამიანმა ჩაიდინა დანაშაული. შესაბამისად, პირის ზედაპირული დათვალიერება არის ძალიან მნიშვნელოვანი და საკითხი კითხვები მე შეჭავდიო და ბოლოში იყოს ერთდროულად. და ყველაზე მნიშვნელოვანი ზედაპირული დათვალიერებისთვის პოლიციელმა უნდა შეადგინოს ოქრო. რაც თავარია, იგივე უნდა გააკეთოს, ოქრზე კეთდება ხელმოწერები და აუცილებელია რომ ყველა ადამიანმა პოლიციას მოვთხოვოთ რომ შეადგინოს ოქრო. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი, შეჩერების ვადა, ანუ მათ შორის ზედაპირული დათვალიერების ვადა არ უნდა აღემატებოდეს 30 წუთს. რაც ამიდან 30 წუთს აღემატება, ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ კანონოდ იმყოფებით შეჩერებული. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი პოლიციის თვალსაზრისით, იმიტომ რომ პოლიცია საზოგადოებაში ახორციელებს გარკვეულწილად მარწესრიგის დაცვას და ასევე სამართალდარღვევის აღკვეთას. ჩვენ ვალდებულები ვართ დავემორჩილოთ პოლიციას და მე ვფიქრობ, რომ სწორიც იქნება თუ დავემორჩილებით, თუმცა როცა შევხედავთ, გავაანალიზებთ და მიხვდებით, რომ პოლიცია გვირგვევს უფლებებს, აღნიშნული უფლება შეიძლება გაუტოლდეს გარკვეულწილად სისხლის სამართლებრივ დანაშაულსაც კი. ვინაიდან პოლიციის მხრიდან არაკანონიერი ქმედებების განხორციელება არის უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება ან საერთოდ გადანადგება. ამიტომ თქვენ როგორც მოქალაქეები, თქვენი თავის წინაშე და ასევე სახელმწიფოს წინაშეც ვალდებულები ხართ განახორციელოთ შეტყობინება ამასთან დაკავშირებით გენერალურ ინსპექციაში, რომელმაც უნდა დაიწყოს გარკვეულწილად მოკვლევა. ეს მინდოდა რომ ამ ასე ვთქვათ გამეშალა თქვენთან და გვერდჩელა ამ საკითხზე ძალიან კარგია თუ შეკითხვებით დაგიგროვდათ, იმიტომ რომ ფაქტობრივად უნივერსიტეტებში არ ისწავლება ეს კანონი. ამ კანონს ასწავლიან პოლიციის აკადემიაში, რა თქმა უნდა პოლიციელებს, თუმცა ეს რჩება პოლიციის აკადემიაში. მე არ შემხვედრია არც ერთი სისხლის სამართლის ლექცია, სადაც ლექტორები საქართველოს კანონის პოლიციის შესახებ საუბრობდნენ. იმიტომ რომ ეს არ არის სისხლის სამართალი, ეს გარკვეულწილად არის ადმინისტრაციული საქმიანობა პოლიციის საზოგადოებაში და ძალიან იშვიათად ისწავლება. ამიტომ არანაკლებ მნიშვნელოვანია სისხლის სამართლის პროცესზე საქართველოს კანონის პოლიციის შესახების ზოგადი დებულებების ცოდნა, იმიტომ რომ თითქმის უტოლდება ჩარევა ჩვენ ცხოვრებაში პოლიციისა, მაშინ როცა სასამართლო კონტროლი არ არსებობს და საბოლოოდ ნებისმიერი ამ მდგომარეობის განხორციელების დროს, განსაკუთრებით დათვალიერების შემთხვევაში, პოლიციამ უნდა გამგიმართოთ, რომ თქვენ გაქვთ სასამართლოში განცხადების შეტანის უფლება, იმის თაობაზე ხომ არ დაიღო თქვენ მიმართ გარკვეული უფლებები. ამიტომ ნებისმიერი განმარტების დროს თქვენ ვალდებულები ხართ და უფლებამოსილები ხართ მოსთხოვოთ პოლიციას გარკვეული განმარტებები, კანონიერი განმარტებები. რაც შეეხება დღევანდელ ჩვენ საკითხს უფრო ახლოს რომ მივახლოვდეთ, ეს არის სისხლის სამართლის საპროცესო კანონმდებლობა საქართველოში, სადაც ჩემმა ყოფილმა ლექტორმაც მათ შორის და ბატონმა კონსტანტინემ, რომელმაც ფაქტობრივად ჩამოაყალიბა ჩვენი სასამართლო სისტემის განვითარება, 2010 წლიდან ჩვენ მივიღეთ ახალი სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი, რომელიც მთლიანად გადაიწყო შეჯიბრებითობაზე და თანასწორობაზე, რაც გულისხმობდა სასამართლო სისტემის გარკვეულ შეზღუდვას დანაშაულის გახსნისა და ბრალდებულის და მსჯავრდებულის დასჯის დროს. შესაბამისად, შეჯიბრებითობა და თანასწორობა არის ძალიან მნიშვნელოვანი მხარეებს შორის, ვინაიდან ძალიან ხშირად ხდება სასამართლოს მხრიდან იმის განმარტება, როცა ბრალდებული მიუთითებს, რომ მე არ მაქვს საშუალება რომ ჩავატარო ექსპერტიზა, ბავშვი ბიოლოგიური ექსპერტიზა, ჩავატარო ბავშვი ოდოროლოგიური ექსპერტიზა და თქვენ ხართ ამის ვალდებულები რომ ჩაატაროთ. თქვენ უნდა გააკეთოთ. თუმცა ძალიან ხშირად სამწუხაროდ სასამართლოს პასუხი არის ის, რომ მხარეს სასამართლო ვერ დაავალდებულებს რომ ჩაატაროს საგამოძიებო მოქმედებები. თუ სურს თავად ბრალდებულს, მან უნდა ჩაატაროს ესა თუ ის მოქმედებები. ამიტომ გარკვეულწილად ეს არის სადაო გარემოება, ვინაიდან ძალიან ბევრ ბრალდებულს არ აქვს შესაძლებლობა 10,000 ლარი გადაიხადოს ბავშვთა ექსპერტიზებში. ამიტომ მნიშვნელოვანია რომ ბრალდების მხარე უზრუნველყოს შეჯიბრებითობის გათვალისწინებითაც კონკრეტულ დანაშაულზე ყოველმხრივ სრული და ობიექტური გამოცდილება. და რაც თავარია, მტკიცებულების მოპოვების თანაბარი უფლება. ყველა უფლება ისაც გააჩნია ბრალდების მხარეს, გაგვაჩნია დაცვის მხარესაც. გარდა ერთისა, ეს არის
ფარული საგამოძიებო მოქმედებები, რომელიც გულისხმობს მიყურადებას და რომელიც არის მაღალი ინტენსივობით პირისპირად ცხოვრებაში ჩარევა. და კიდევ ერთი ესეთი ძალიან ისეთი საკამათო ცვლილება არის შესული გამოკითხვის შესახებ, ეს არის სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 114 მუხლი, რომელსაც ქვემოთ უკვე დეტალურად მოგახსენებთ, რატომ ხანდახან დგება ადამიანი, რომელიც არის ბრალდებული უფრო ნაკლებად უპირატესობა მინიჭებულ რეჟიმში და რატომ არის ბრალდების მხარე ამ შემთხვევაში, რომელსაც გააჩნია უდიდესი რესურსი, რომელსაც გააჩნია უდიდესი რესურსული კადრები ამ შემთხვევაში, რატომ დგება ხანდახან ბრალდების მხარე უფრო მაღლა ვიდრე დაცვის მხარე არის ეს. და მოსამართლე როგორც არბიტრი. ამ შემთხვევაში მოსამართლეს დარჩა მხოლოდ და მხოლოდ ერთი უფლება, ეს არის კითხვის დასმის უფლება. ისიც მხოლოდ და მხოლოდ ეს არის დამაზუსტებელი შეკითხვა, მხოლოდ და მხოლოდ დაცვისა და ბრალდების მხარის თანხმობით. მხოლოდ და მხოლოდ ეს არის ის გარემოება, რაც დღეს სასამართლო შეუძლია და ყველაზე მთავარი, პირდაპირ მტკიცებულებათა ერთობლიობა. ადრე თუ სასამართლო გადაწყვეტილებას იღებდა შინაგანი წმენის საფუძველზე, დღეს სასამართლო მტკიცებულებას აფასებს, რა თქმა უნდა, მისი რელევანტურობის, უთხოვარობის და ასე შემდეგ, თუმცა ამ ყველაფერს აფასებს შინაგანი წმენის საფუძველზე. შესაბამისად, მოდერნიზება განვახორციელეთ. მე ძალიან ბევრჯერ მქონია ესეთი შემთხვევა, როდესაც სასამართლოს თავად განუმარტია, რომ დრაფტნა შინაგანი წმენი დღეს აღარ მოქმედებს, რაც არის მტკიცებულებათა ერთობლიობა. ეს არის, ამიტომ ბრალდებული უნდა გამართლდეს. ანუ ესეთი ძალიან ბევრი განმარტებაც მომისმენია მოსამართლისგან, მიუხედავად იმისა, რომ ეს არ გვევს ბრალდებულის უფლებებს. კი მე გავამტყუნებდი მას, მაგრამ რადგან არსებობს მტკიცებულებათა ერთობლიობა, ეს ადამიანი უნდა გამართლდეს. შესაბამისად, აღნიშნული მიდგომა არის გარკვეულწილად სწორი და სამართლიანი სახელმწიფოში და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ყველამ ერთდროულად ისინი დავუცოთ. რაც შეეხება დაკავებული პირის მნიშვნელოვან უფლებებს, ეს არის რამდენიმე უფლება, რომელიც ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ვაკავებენ სისხლის სამართლებრივად. პირველი, ჩვენთვის გასაგებ ენაზე, რა დანაშაულის ჩადენაში არსებობს ჩვენ მიმართ დასაბუთებული ვარაუდი და განგვემართოს. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ არის დასაბუთებული ვარაუდი ყაჩაღობაში, მე უნდა მქონდეს ინფორმაცია იმის შესახებ, რას მედავება სახელმწიფო და რატომ. სწორედ შეჯიბრებითობის და თანასწორობის პრინციპიდან გამომდინარე და სწორედ იმიტომ, რომ დაკავების მომენტიდან მე ვარ ბრალდებული და მაქვს გარკვეული უფლებები იმის შესახებ, ცოდნა იმის შესახებ, თუ რა უნდა განვახორციელო. სწორედ ამისათვის აუცილებელია, რომ დამკავებელმა პირმა ადგილზე მიუხედავად წვიმისა, მიუხედავად ქარისა, მიუხედავად სროვლისა დაუშვათ, აუცილებელი არის, რომ დაკავებულს პოლიციელმა განმარტოს, რა დანაშაული შედება ამ ადამიანს ბრალი თავისათვის გასაგებ ენაზე. მეორე, უფლება ადვოკატზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად შევხვდებით ისეთ მომენტს, რომ ბრალდებულები ცვლიან ჩვენებას. ანუ თავდაპირველად გამოძიებაში ისინი აღიარებენ დანაშაულს, შემდგომში ცვლიან ჩვენებას. რა თქმა უნდა, პოლიციელი განგიმარტავს სწორედ იმას, რომ თქვენ ნებისმიერ დროს შეგიძლიათ ჩვენება შეცვალოთ, თუმცა აქ ჩვენების შეცვლაზე არ არის საუბარი. აქ თავარი საკითხი ის არის, რომ როცა ჩვენ ადვოკატის ყოლის გარეშე ვაძლევთ ინფორმაციას, ჩვენ ფაქტობრივად გამოძიებას ვუხსნით ხელფეთს, რომ ჩვენ წინააღმდეგ მოიპოვოს სხვა მტკიცებულებები. კი ბატონო, ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ შემდგომში ჩვენება, მაგრამ თუ ჩვენ პოლიციას უკვე განუცხადეთ, სად არის დანაშაულის იარაღი, ვიდან ნახათ დანაშაული და ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში პოლიციას უკვე აქვს იმის საშუალება, რომ ჩვენ წინააღმდეგ მოიპოვოს მტკიცებულებები. კი ბატონო, ჩვენი ჩვენება იქნება დაუშვებელი, მაგრამ ჩვენი ჩვენების საფუძველზე მოპოვებული იქნება უამრავი ის მტკიცებულება, რომელიც ჩვენს წინააღმდეგ იმოქმედებს სამომავლოდ. და რა თქმა უნდა, ეს მესამე, ეს არის გარკვეულწილად თანხმედრი უფლება, თვით ინკრიმინაციისგან დაცვის უფლება და ამას ძალიან დეტალურად ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, დუმილის უფლება, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ უფლება გვაქვს თავი შევიკავოთ ნებისმიერი ინფორმაციის გაცემისაგან პოლიციის მიმართ და უფასო სამედიცინო შემოწმების უფლება. ეს არის ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი უფლება, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ. 3 საათის განმავლობაში ისინი ვალდებული არიან უფასოდ შეამოწმონ ესა თუ ის პიროვნები. გულისხმობს რას, რომ როდესაც მე მაკავის პოლიცია და არ აღმენიშნება დაზიანებები და როცა მივყავარ მე პოლიციის ორგანოში და უკვე აღმენიშნება მე დაზიანებები, ეს გულისხმობს ერთ მარტივ რამეს. პოლიცია მომაყენა მე შეურაცხყოფა. სწორედ ამისათვის არსებობს დაკავების ოლქში სპეციალური გრაფა, რა აღენიშნება კონკრეტულ დაკავებულს, აღენიშნება თუ არა მას ფიზიკური დაზიანება. ხოლო თუ ჩეკის ოლქში და დაკავების ოლქში წერია, რომ ფიზიკური დაზიანება არ აღენიშნება, ხოლო იზოლატორში მიყვანისას აღენიშნება, ეს გულისხმობს იმას, რომ ეფექტური კონტროლის ქვეშ მე მივიღე დაზიანება. ევროპულ სასამართლოს არაერთხელ აქვს ამასთან დაკავშირებით განმარტებული, რომ როცა მე ვიმყოფები პენიტენციურ დაწესებულებაში, როცა მე ვიმყოფები პოლიციის ქვეშ, მათ ეკისრება მტკიცების თვირთი, თუ საიდან მომყენდა მე ეს დაზიანება. ეს არის მნიშვნელოვანი, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვნად ერთგვაროვნად უნდა მივაქციოთ და მივუდგეთ ამ პრაქტიკას, უნდა მივაქციოთ ყურადღება, რას ნიშნავს სამედიცინო შემოწმება და აღნიშნული უფლება არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან შეიძლება ეს გახდეს საერთოდ დაკავების გაუქმების ან დაკავების ოქმის დაუშვებლად ცნობის საფუძველიც კი. ეს არის ბრალდებულის უფლება არ ითანამშრომლოს გამოძიებასთან. პირველი ეს არის დამნაშავის დასჯის სახელმწიფო ინტერესი, მეორე ეს არის ბრალდებულის ინდივიდუალური ინტერესი გარკვეულწილად, რომ შეასრულოს.
სახელმწიფომ გაითვალისწინა ბრალდებულის ინდივიდუალური ინტერესი და თქვა ესეთი რამ. ბრალდებული არ არის ვალდებული მოგცეს ინფორმაცია და საკუთარი თავი ამხილოს, რომ მან ჩაიდინა დანაშაული. თუმცა ბრალდებული ვალდებული არის გასცეს ასე ვთქვათ, კონკრეტული ექსპერტიზის ჩასატარებლად ნიმუშები. ეს ნიმუში შეიძლება იყოს სუნის ნიმუში, ეს შეიძლება იყოს დნმ-ის ნიმუში, შეიძლება იყოს ნერწვის ნიმუში. სახელმწიფო ამ დროს ჩვენ გვეუბნება შემდეგ რამის. რომ კი მე შენ გითვალისწინებ როგორც ინდივიდუალური ინტერესი, ბრალდებულის ინტერესი, რომ არ გასცე ინფორმაცია, როგორც არამატერიალური საკითხი, მაგრამ როგორც მატერიალური საკითხი თქვენ ვალდებული ხართ მომცეთ მე გარკვეული ნიმუშები. ეს ნიმუშები თქვენ გამხელთ დანაშაულის ჩადენაში, შესაბამისად აღნიშნული თვითინკრიმინაციის აკრძალვისკენ გადადგმული ნაბიჯი არის. ამიტომ ბრალდების მხარეს საპროცესო კანონმდებლობა აძლევს იმის უფლებას, რომ საექსპერტო კვლევისთვის ბრალდებულის ნების საწინააღმდეგოდ იძულებით აიღოს მისი სხეულიდან ნიმუში. შესაბამისად, ეს არის გარკვეული გარკვევაც კი შეიძლება ასე ითქვას, ვინაიდან აუცილებელი არის ამ შემთხვევაში, რომ ნებისმიერმა ბრალდებულმა იცოდეს, რომ თავდაპირველად მას უფლება აქვს უარი თქვას ნიმუშის გაცემას. ძალიან ხშირად ადრე იყო შეკითხვები, როცა დასჯადი იყო მარიხუანას მოხმარება, ხო, როცა ასე ვთქვათ, იძულებით აბარებინებდნენ გარკვეულ შარდის ანალიზს იმისათვის, რომ დაესაჯათ, ამ დროსაც კი ადამიანს ჰქონდა უფლება, რომ უარი ეთქვა ანალიზის ჩაბარებას. თუმცა ეს ინფორმაცია არავინ არ იცოდა. აბსოლუტურად არავინ არ იცოდა, რომ მას უფლება ჰქონდა, რომ უარი ეთქვა ნიმუშების ჩაბარებას. თუ სასამართლო განჩინება არ იყო წარმოდგენილი საქმეში. ამიტომ ისინი მისგან დამოუკიდებლად აბარებდნენ ამ კონკრეტულ ნიმუშებს და შესაბამისად ხდებოდა ისე, რომ უფლებების არცოდნის გამო ისინი ისჯებოდნენ არაპროპორციულად. შესაბამისად, იმ წამიდან რა წამიდანაც გახდა უკვე პოპულარული მარიხუანის მოხმარების ნაწილი, იმიტომ რომ იქნა დეკრიმინალიზებული იქნა ლეგალიზებულიც კი იქნა ამ შემთხვევაში მოხმარება, უკვე გახდა საზოგადოების განხილვის თემა. და ამ თემას მოყვა შემდგომში ის მართშეგნება და განათლება, რომელიც მიღწეული იქნა ჩვენთან. ამიტომ ჩვენთვის თავარი არის, რომ იქამდე სანამ რაიმე გახდება ლეგალიზებული, გქონდეს ადეკვატური ინფორმაცია ჩვენი უფლებების შესახებ და ეს ვიცოდეთ ყველა ჩვენმა მოქალაქემ. თუ რა უფლება გაგვაჩნია. შესაბამისად, შეიძლება ითქვას, რომ არამატერიალური უფლება, თვითინკრიმინაცია, ანუ საკუთარ თავს დანაშაული არ დააბრალო, ეს არის დაცული ჩვენს ქვეყანაში. დაცული არის ვინაიდან ინფორმაცია არ გვაქვს იმის ვალდებულება, რომ ინფორმაცია მივაწოდოთ პოლიციას. თუმცა გვაქვს იმის ვალდებულება, რომ გავცეთ დნმ-ის ნიმუში. დნმ-ის ნიმუში დავუშვათ ოდოროლოგიური ექსპერტიზა გულისხმობს სუნის ექსპერტიზას, ანუ ამ შემთხვევაში დავაკავებინებ პრაქტიკაში როგორ ხდება რო გითხრათ, ანუ 10 წლის განმავლობაში კი გავიეთ ბამბა ხელში და ამ დროს ეს ბამბა მიაქვს შემდგომში 3 ძაღლთან, სადაც არის 6 კილა და შემთხვევის ადგილიდან ამოღებული სუნს ადარებენ ამ შემთხვევაში და თუ სამივე ძაღლი მივიდა 1 კილასთან, ნიშნავს იმას, რომ თქვენი სუნი შემთხვევის ადგილზე ამოსულებს. თუ ერთი ძაღლი მაინც არ მივიდა, ეს ნიშნავს, რომ ასე ვთქვათ, კატეგორიული დასკვნა არ არის და ეს ექსპერტიზა არ არის კატეგორიული. შესაბამისად, სუნის ნიმუშის გაცემამ შეიძლება თქვენზე იქონიოს ძალიან ცუდი, ასე ვთქვათ, ცუდი ზეგავლენა საქმის მიმართულებით, რომ ამოვიდეს ის, რაც არ უნდა ამოვიდეს ამ შემთხვევაში ეს არის დასკვნა. შესაბამისად, აქ არის ყველაზე რთული საკითხი. თუ ჩვენ ხელს შეუშლით ჩვენი ნიმუშის აღების დროს პოლიციას, ამ შემთხვევაში ხდება რა? გამომძიებელი იმუქრება განაჩენის და სასამართლო გადაწყვეტილების შეუსრულებლობისთვის ბრალის აღება. ყოფილა პრაქტიკაში ეს შემთხვევა, როცა ადვოკატსაც კი წაუყენეს ბრალი ამასთან დაკავშირებით, თუმცა სისხლის სამართლებრივი დიალოგი შეწყდა. ანუ ადვოკატი შევიდა ბრალდებულთან და უთხრა შემდეგი რა, რომ შენ არ გაქვს ვალდებულება გასცე ნიმუში, იმიტომ რომ ეს არის თვითინკრიმინაციისგან აკრძალვა და დაცვა. არ გასცა რა თქმა უნდა ნიმუში, გააკავეს ეს პიროვნება, მაინც ვერ აიღეს ნიმუშები, ვერც დნმ, ვერც სუნი. ამის შემდგომ წამოვიდა გამომძიებელი, ბევრი იფიქრა, თუ ცოტა გამომძიებელმა წაუყენა ბრალი ადვოკატსაც და ბრალდებულსაც. იმიტომ რომ განაჩენისთან, ისე ვთქვათ, სასამართლო გადაწყვეტილების განჩინების შეუსრულობის თვითონ და დაისაჯა. რა თქმა უნდა, აღნიშნული დევნან ისევ თავადვე შეწყვიტეს მათ, იმიტომ რომ ეს იქნებოდა ძალიან ცუდი განმარტება. აღნიშნული, ასე ვთქვათ, დნმ-ის მოპოვების ნაწილიც კი გასაჩივრებული არის საკონსტიტუციო სასამართლოში ამ ეტაპზე და მსჯელობა მიდის იმასთან დაკავშირებით, რამდენად არის პირი ვალდებული გასცეს საკუთარი სხეულის ნაწილი. ოღონდ აქ უნდა განვასხვაოთ ორი უკიდურესობა. პირველი, ხშირ შემთხვევაში ეს არის გადაყლაპული ნარკოტიკი, ანუ ის რაც არაბუნებრივად მოხდა თქვენ სხეულში, ამას არ ეხება ეს საკითხი, ვინაიდან ეს აუცილებლად ამოღებული უნდა იქნას, ანუ ამის ამოღებაზე არ არის მსჯელობა, თუმცა თქვენი ბუნებრივი ნაწილი, რაც თქვენ გაგასწრეთ, ეს არის ნერწვის ნიმუში, ეს არის სუნის ნიმუში, ეს არის სისხლის ნიმუში, ამ შემთხვევაში გეკუთვნით თქვენ და ვალდებულები ხართ, რომ არ ითანამშრომლოთ გამოძიებასთან. ვალდებულებიც, იმიტომ რომ თქვენი საკუთარი უფლებები დაიცვათ, რა თქმა უნდა, უფლებამოსილები, რა თქმა უნდა, ამ ნაწილში პირველად ყოვლისა და პირველ რიგში. ამიტომ სახელმწიფო რომ განმარტოთ არამატერიალურს, ანუ სიტყვიერს
გვეუბნება რომ გასაგებია სიტყვით შეიძლება ჩემთან არ იყოთ ვალდებულებიო, მაგრამ რაც მატერიალურს ეხება ერთი და იგივე მოცემულობით მატერიალურ ნაწილში ყოველთვის ამბობს რომ თქვენ ვალდებულები ხართ მე მომცეთ ნიმუში და გავხსნათ ეს კონკრეტული დანაშაული. შესაბამისად, ბრალდებულის კერძო ინტერესი ვერ წონის საჯარო ინტერესს ან დანაშაულის გახსნას ამ შემთხვევაში. და რა არის შემდეგი ნაწილი, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს არის პირის გამოკითხვა. პირის გამოკითხვის უფლება შესული არის ასე ვთქვათ 2017 წლის ცვლილებებით, რაც გულისხმობს იმას, რომ თუ თქვენ პოლიცია დაგიბარებთ კონკრეტული სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით, პირველ რიგში უნდა გაგიმართოთ შემდეგი რამ, რომ თქვენ გაქვთ ნებაყოფლობით ინფორმაციის მიწოდების უფლება. აღარ არის ეს 2016 წლამდე პერიოდი, 1 თებერვალამდე პერიოდი, როცა თქვენ ვალდებულები ვიყავით გამოძიების თუ მიგეცათ ჩვენება. ამ შემთხვევაში თქვენ უფლება გაქვთ არ მისცეთ ჩვენება, თუმცა გამოძიებელი განგიმარტავთ თქვენ, რომ 24 საათში მას უფლება აქვს შეიტანოს სასამართლოში და სავალდებულო წესი დაიკითხოთ თქვენ სასამართლოში. ანუ ეს გულისხმობს იმას, რომ ადამიანი თუ არ ენდობა გამოძიებას, არ ენდობა პოლიციას, მას უფლება აქვს პოლიციას უარი უთხრას ჩვენების მიცემაზე, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, უარი თქვას, ხოლო მისცეს ეს ჩვენება სასამართლოში. და მეორე ნაწილი, მტკიცებულების მოპოვების პრივილეგია. ამ შემთხვევაში თუ ბრალდების მხარეს უფლება აქვს, რომ ეს სასამართლოში წამეყვანოს, დაცვის მხარეს არ აქვს ამის უფლება. ანუ მე ვარ ადვოკატი, ჩემი კოლეგა არის ბავშვი პროკურორი, ერთ-ერთმა საქმეზე არის ორი მოწმე, მე მივედი ერთ მოწმესთან, პროკურორი მივიდა მეორე მოწმესთან. მე ამ მეორე მოწმემ უთხრა უარი, მეც მითხრა უარი. ამ შემთხვევაში რა ბერკეტი მაქვს მე? არაფერი, იმიტომ რომ მე ვერ წავიღებ ამას სასამართლოში, ხოლო თავად პროკურორს უფლება აქვს 24 საათში მიმართოს სასამართლოს და მოითხოვოს, ასე ვთქვათ, დაკითხვა, მაგრამ არა ნებაყოფლობითი ამ შემთხვევაში ნებაყოფლობით დაკითხვა აღარ ქვია, ეს არის სავალდებულო და ჩვენების მიცემაზე უარის თქმა ისჩება სისხლის სამართლებრივად. შესაბამისად, ამ კონკრეტულ შემთხვევაში პირის უფლებები, როგორც ბრალდებულის ირღვევა, ამიტომ მნიშვნელოვანი არის ამ კონკრეტული ნორმის რეგულირება უფრო განსხვავებული მიმართულებით. ერთი არის ძალიან მნიშვნელოვანი, როცა ვსაუბრობ ბრალდებულის უფლებებთან. სამომავლოდ ჩვენ ვართ იურისტები, როცა მივყვებით სისხლის სამართალს, გვაქვს სამი არჩევანი და სამი გზა. ჩვენი პროფესია წავიყვანოთ სასამართლოსკენ, გავხდეთ სასამართლო იურისტები, ანუ სასამართლო სისტემაში ჩავერთოთ, ჩვენი პროფესია წავიყვანოთ საგამოძიებო და პროკურატურის ორგანოსკენ და ჩვენი მთელი პროფესია წავიყვანოთ ადვოკატურისკენ. თავიდანვე მინდა გითხრათ, რომ სისხლის სამართლის სფერო არის საკმაოდ შეზღუდული, თუ სამოქალაქო და ადმინისტრაციულ სამართალს აქვს ძალიან ბევრი დარგი და სფერო, ჩვენ სისხლის სამართალს გვაქვს ძალიან ცოტა დარგი და სფერო. ანუ ჩვენი პროფესია ჭირდება ძალიან ცოტას. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი არის. ამიტომ თავიდანვე უნდა იცოდეთ, თუნდაც პირველ, მეორე, მესამე, მეოთხე კურსზე, რომელ მხარეს გინდა ემსახუროთ. ეს არის დაცვის მხარე, ეს არის ბრალდების მხარე, თუ დამოუკიდებელი სასამართლო და არბიტრი. შესაბამისად, თქვენ გაქვთ გარკვეული ვალდებულება ამასთან დაკავშირებით, რომ ქვეყნის წინაშე მოიხადოთ საზოგადოების წინაშეც, როცა გაეროს ადამიანის უფლებათა დეკლარაცია მივიღეთ სულ თავდაპირველად, მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში იქ ეწერა შემდეგი რამ, რომ ადამიანი ვალდებულია და უფლებამოსილიც არის, რა თქმა უნდა, ემსახუროს საზოგადოებას, შეუძლებელია ერთი ადამიანი განვითარდეს ცალკე, ის უნდა განვითარდეს საზოგადოებასთან ერთად. სამწუხაროდ მე ისე შევყავი პრეზენტაციას, რომ ჩემი ვიდეო რგოლი გამორჩა, რომელიც დაგვაჩვენებინა, მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროსო, ნათქვამი არის შესაბამისად, გარკვეული ვიდეო რგოლს გაჩვენებთ, რომელიც ჩაწერილი არის ამ შემთხვევაში. სამწუხაროდ ეს მონტაჟის ბრალი იქნება თუ რაღაც შემეშლება, ბრალი არ იქნება ამ შემთხვევაში და მინდა რომ საზოგადოებაში მოხდინოს დანაშაულის დღე. თუ მოგეწონებათ ვითხარით. თუ არა და წავშლით. არა, მთავარია რომ დაალაიქოთ და გააზიაროთ ეხლა. მაგითოა ეს. საზოგადოებაში მოხდინოს დანაშაულის პრევენცია და სამართლებრივი სახელმწიფოს პოლიციური რეჟიმის მართლობა ძალიან ხშირად, რომელიც დაკავშირებული არის ადამიანის უფლებების შესრულებასთან. დაუშვებელიცაც საკითხებს იმასთან დაკავშირებით, რომ პოლიციის შემოჭრების უჩაში სოფლებს საქართველოს კანონი პოლიციის შესახებ. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ამ შემთხვევაში ზედაპირული შემოწმება და გათვალიერება, როდესაც ძალიან ხშირად ადამიანებს აშენებენ პოლიციელები და მასამართლე ზედაპირულად აღნიშნული არის ასე ვთქვათ, პირად ცხოვრების ხელშეუხებლობის დაარღვევა.
გარკვეულწილად თუმცა აღნიშნული ჩაება თარგმნა არის პროპორციული ლეგიტიმური მიზანი. კერძოდ საპროცესო პოლიციის შემოაჩერებს ქუჩაში, მას აქვს სპეციალური ესე ვთქვათ, საფუძველი და უფლებამოსილება იმისა, რომ გადაგვამოწმოს, თუმცა საფუძვლის გარეშე პოლიციის მიერ გაჩერება არის უხეში დარღვევა ადამიანის უფლებების. ეს საფუძველი შეიძლება იყოს სამი, როდესაც ჩვენ გვაჩერებს პოლიციამ შევეკითხოთ რა საფუძვლით გვაჩერებს და რა საფუძვლით სურს გარკვეულწილად რომ ზედაპირულად დაგვითვალიერებულად შემოგვამოწმოს. პირველი ეს არის ჩვენ გავაკეთეთ სპეციალურ ტერიტორიას დაქვემდებარებულ ასე ვთქვათ დაწესებულებთან 20 მეტრის რადიუსში, ამიტომ დაწესებულება შეიძლება იყოს საპატრიარქო, საკანონმდებლო ორგანო, ბავშვების საქმესწავლო და სხვადასხვა დაწესებულებები, როცა 20 მეტრის რადიუსში გავა პოლიციას უფლება აქვს მოუხდეს და ზედაპირულად დაგვითვალიერებს. მეორე როდესაც პოლიციას აქვს ვარაუდი, რომ იმ ადგილას იკრიბებიან ასე ვთქვათ სამართალდამცავი ჩამდენი პირები, ეს არის საკმაოდ ფართო ვარაუდი და ამ შემთხვევაში პოლიციას აზრობს საშუალებას იმისას, რომ დაათვალიეროს თავდაპირველად ადამიანი. და მესამე როდესაც პოლიცია შეართავს, რომ შენს ხელზე გაქვს გარკვეულწილად სამართალდამცავისთვის ან კანონმდებლობის მიმართული ნივთი არის. ეს არის ზედაპირული დათვალიერება და შემოსული. პირველ რიგში ეს არ უთოლდება ჩხერას, ეს არ არის ჯიბეში ხელის ჩაყოფა ჩანდის განშება, ეს არის სასწრაფო ხელი და სპეციალური საშუალება გარკვეულწილად ზედაპირის შემოსება თუ პოლიციის აუჩინებელი კონკრეტული ეჭვიტას ვარაუდი დასაუბრებლად ვარაუდი ზედაპირული შემოსების შემდეგ აუცილებელი არის პირადშეების შეტანება, ამ შემთხვევაში ჩაატაროს პირადშედა სისხლის სამართლებრივად და შეადგენს სპეციალურ საკუთრებას მნიშვნელოვანია ძალიან ხშირად, როცა პოლიცია ზედაპირულად ამოწმებს გარკვეულწილად კონკრეტულ სუბიექტს, ამ შემთხვევაში ის არ ადგენს ოქროს, რომელიც განთავსებულია საქართველოს კანონმდებლობის პოლიციის შესახებ კონკრეტულ ნორმებს. ან როცა პოლიცია მოახერხებს ამ შემთხვევაში და დაგათვალიერებს ზედაპირულად თქვენ აუცილებლად მხოლოდ პოლიციის რომ შეადგენს ოქრი და გამგილანტო გასაჭირების უფლება, ამ შემთხვევაში თუ დაიღოთ თქვენი ადამიანის უფლება და თავისუფლება ესეთი ინტენსივობით, რომელსაც ფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში სახელმწიფო დაგიღებენ კანი. ასე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, პოლიციას უფლება აქვს შეაჩეროს მხოლოდ 9 საათი 30 წუთი წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ გამოუცხადოთ კრიმინალური ინსპექცია და დააფიქსიროთ, რომ გარკვევა იქნა ამ შემთხვევაში 30 წუთზე მეტად იქნება შეჩერებული პოლიციის მიერ. ყველაზე მნიშვნელოვანია ამ თამასთან დაკავშირებით ისოზე კრიმინალური ინსპექციის ნომერი, ეს არის 126, ამ შემთხვევაში შეიძლება განსაკუთრებით ამოუკიდებლად უახლოესად ადვოკატის გარეშე მოიხოთ არქივზე კონკრეტული ჯგუფის გამოსახება. შესაბამისად, უნდა გვახსოვდეს, რომ ზედაპირული დათვალიერება და შემოსება არ არის შრედა, ეს არის რა თქმა უნდა ადამიანის უფლებებში ჩარევა, თუმცა არ არის ისეთი ასე ვთქვათ ინტენსივობით, რომ სასამართლო კონტროლი გაიაროს. შესაბამისად, ყველა ადამიანი გარკვეულწილად ვალდებულია, რომ აღნიშნული ღონისძიებები პოლიციის გენერალური ინსპექციაში თუ მიხვდება და ნახავს და დააკვირდება, რომ პოლიცია არ გვს ისურვებს. შეიძლება ფოტოსურათის გადაღებას, რომელსაც ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენ ძალიან შევხვდებით საზოგადოებაში, როცა პოლიცია არჩევს კონკრეტულ ადამიანს და უღებს ფოტოსურათს. შეიძლება შეგით არის თუ არა ფოტოსურათის გადაღება ლეგიტიმური, კანონიერი და ემსახურება თუ არა ლეგიტიმურ მიზანს, რასაც ქვია დანაშაულის პრევენცია. პოლიციას აქვს მხოლოდ და მხოლოდ ერთ შემთხვევაში ფოტოსურათის უფლება, როდესაც პირადი იდენტიფიკაცია, ადამიანის პირადი იდენტიფიკაცია ვერ ხდება, ანუ მას არ აქვს პირადი პასპორტი, მას არ აქვს სასწავლებელი ადგილი და არ აქვს პირადი ნომერი. ამ შემთხვევაში პოლიცია რა თქმა უნდა უფლებამოსილია ჩაქვის საჭირო ვარაუდის თვალსაზრისით და ამეტავსია ჩაქვის პოლიციელი, რომ გადამოწმოს ადამიანის პირადი ინფორმაცია. პირადი ინფორმაცია გადამოწმების შემდეგ თუ ადამიანის იდენტიფიკაცია ვერ ხდება სუბიექტი, ამ შემთხვევაში პოლიცია უფლებამოსილია გადამოწმოს სხვადასხვა პოლიციელები, მათ შორის ფოტოსურათის გადაღება. თუმცა თავდაპირველად ფოტოსურათის გადაღება ეს არის პერსონალური ინფორმაციის მოპოვების და შენახვის წესს. ძირითადად შემთხვევაში პოლიცია ამ ფოტოსურათების გადაღებას იმ შემთხვევაში დაგმოსებული იქნებს, როდესაც კონკრეტულ ადგილას ჩადენილია დამშავები, ანუ უღებს ასე ვთქვათ საერთო სუბიექტებს ფოტოებს და შემდგომში მას დაზარალებულს აკეთებს. მაგის თარგმანი პრაქტიკისადმი ესეთება. ეს ამის პრევენცია და ახორციელებს პირველი ადამიანმა არ უნდა გააკეთოს პოლიციის ფოტოსურათი თუ მართლა მისი იდენტიფიკაცია ხდება ამ შემთხვევაში თუ პოლიცია დაჟინებითად ფოტოსურათის გადაღებას ამ შემთხვევაში საშუალება აქვს სუბიექტს გამოიძახოს გენერალური ინსპექცია და განსაკუთრებით კანონმდებლობის შესაძლებლობა. ეს პირველი შეარჩევს საქართველოს კანონმდებლობის პოლიციის შესახებ შიდა კანონმდებლობას, პოლიციის ქცევის და ეთიკის ნორმას და მესამე ეს არის სისხლის სამართლის კანონმდებლობას, ვინაიდან დაზარალებულისთვის წინასწარ სავარაუდო პროცედურის ფოტოსურათის წარდგენა არის ამოსობა, ეს არის ნიშნება კონკრეტულად ასე ვთქვათ საგამოძიებო მოქმედებს ამოსვისას. შესაბამისად, ჩვენ დავიცოდეთ სამი პირველი ზედაპირული დათვალიერებისა და შემოსვლების დროს მოთხოვნა პოლიციას აკუსტიკა შემთხვევაში მომწონს მეორე აუცილებლად კონკრეტული ოქრის შედგენა და ასე ვთქვათ გასაშენების უფლების დამატება და დავაგდოთ დროს.
არის თუ არა უბრალოდ ციფრულად მეზობლოცია დროებით შეგვაჩერებს ეს მეტი ამ შემთხვევაში აღნიშნული არის განმარტება შესაბამისად ნებისმიერ ადამიანს აღებული აღნიშნული პარასიტის გენერალური ინსპექციაში და მოითხოვს ამ კონკრეტული პოლიციების ადმინისტრაციული არხში დასაწყისში და პასუხისმგებლობა საერთო სამართლებრივი პასუხისმგებლობა. მეგობრებო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოდით პირველ რიგში დავიწყოთ მადლობით. მადლობას გიხდით მობრძანებისთვის, განსაკუთრებით ჩვენს სპიკერებს, ბატონ ირაკლის და ბატონ კონსტანტინეს. ბატონ კონსტანტინეს კიდევ ერთხელ განსაკუთრებული მადლობა იმისთვის, რომ ჩვენს ცენტრს მართლმსაჯულების გაძლიერებისა და სამართლებრივი განათლების ცენტრს ჩაუყარა საფუძველი და სტუდენტური იდეების სადარაჯოზე დგას, ასე ვთქვათ. ტექნიკურ დეტალებს ვიტყვით, თუ შეიძლება ვიდეოებთან დაკავშირებით. ეს იყო მხოლოდ ერთი ვიდეო, ჩვენ კიდევ გვაქვს ორი, რომელიც გამოქვეყნება უახლოეს დღეებში, ხვალიდან დაიწყება გამოქვეყნება Facebook-ზე მართლმსაჯულების გაძლიერებისა და სამართლებრივი განათლების გვერდზე. გთხოვთ გვერდი მოიწონოთ და შემდეგ ეს ვიდეოები გააზიაროთ, იმიტომ რომ ამ ვიდეოების ჩაწერის იდეას მივახციოთ, ასე ვთქვათ, ეს იმისთვის გავაკეთეთ, რომ ერთგვარი კამპანია ყოფილიყო საზოგადოებისთვის, მათთვის, ვისაც არ აქვთ იურიდიული განათლება. სამ სხვადასხვა თემაზე გვაქვს, ბატონ ირაკლის მადლობა, რომ გამოყვა, ასე ვთქვათ, ამაზე და ხო, აქვე უნდა მეთქვა, რომ დღეს ჩვენთან ერთად იმყოფებიან პროექტის სტუდენტური პარლამენტის წევრები და მადლობა მათ, რომ შემოგვიერთდნენ და მაშინ თქვენის ნებართვით გავხსნათ დისკუსია და კითხვები მოვაგროვოთ, სამ-სამი კითხვა და შემდეგ გასცემენ ვისთვის. სამ კითხვები დაიწყება. იმ ორ ვიდეოსთან დაკავშირებით პრემიერა შედგება აუცილებლად. არა, პრემიერა არ შედგება. დავარიგებთ. ანუ ხვალ გამოქვეყნება ეს ვიდეო და შემდეგ დღეებში შემდეგი ვიდეოები. უმორჩილესად გთხოვთ, მოიწონოთ და გააზიაროთ. თავარი გაზიარება მაინც. კაი, ანა. ერთი კითხვა მხოლოდ. პირველი მაინტერესებს საპოლიციო რეიდების შესახებ რო ვისაუბროთ, იმიტომ რომ ხშირად ღამის საათებში ხდება ის შეჩერება და მიზეზი არის მხოლოდ საპოლიციო რეიდები, მაგრამ ეს საპოლიციო რეიდები თვითონ არის საზოგადოება გამოვხოთ, რა შემთხვევაში ტარდება თუ გვაქვს ინფორმაცია ამ შესახებ რეიდები და როგორ ჩვენ ცნობიერებაში რომ იყოს ეს პირველი. მეორე მაინტერესებს როდესაც მაჩხრე გამომდინარეობს დალუქული ნივთების როცა უკავენ პოლიციელები ამ ნივთებს, როგორ ხდება, რომ გავაკონტროლოთ ეს ყველაფერი, რა შემთხვევაში გვაქვს მოთხოვნა, რომ ჩვენთანაც დაგვქონდა და სხვა ეს ერთ წამით ბოდიში, მეგობრებო, ძალიან გთხოვთ, ვინაიდან მიკროფონი არ გვაქვს აუდიტორიიდან არის მის ხმა და გთხოვთ სიწყნარეს მაქსიმალურად მადლობა. ხო, აი ამ დალუქული ნივთებთან მაინტერესებს შემთხვევები და ასევე მაინტერესებს აი სამედიცინო შემოწმება ვახსენეთ, როდესაც მეგობრებო, ძალიან გთხოვთ მოусმინოთ, იმიტომ რომ კითხვები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩემი ლექცია როგორ ცოტა სხვანაირად გაგაფრთხილებით მოსმენის შესახებ, მაგრამ მარტო ჩემი ლექცია არ არის ეს, ამიტომ მორჩილესად გთხოვთ რომ მოусმინოთ წვებსაც. ხო, სამედიცინო შემოწმებაზე მაინტერესებს, აი თვითდაზიანების შემთხვევა როგორ შეიძლება ავხსნათ და ბოლო კითხვა სამხდე კამერის ჩართვა პოლიციასთან დაკავშირებით. კი ბატონო. შემდეგი შეკითხვები აი მარიამ ბრალდებულია თუ არა პოლიციელი, შევსებული ოფიცერი მეც განმიწეს და მეორე კითხვა თუ პოლიციელმა არ მოწოდება იმის რომ არის გამახორციელო გენერალურ ინსპექციაში, როდესაც ჩემი შეკავება 25 ხანძარია და მაშინ ხვალში როგორც მიწია დავაკითხოთ. მურად მოგესალმებით. მადლობა საინტერესო ლექციისთვის და კითხვა მექნება შემდეგი. როდესაც დაკავებულ განმარტავენ უფლებები და ერთ-ერთი არის ის რომ ყველაფერი დუმის უფლება და მათ შორის უფლებები და რასაც ის ყველაფერი შეიძლება თქვენს წინააღმდეგობას გამოყენებული. ანუ ეს როგორ მოდის თანხმოებრივად თუნდაც დუმის უფლებასთან და კიდევებასთან გამოკითხვის ოქმი ბრალდებულის ნებართვის გარშე არ შეიძლება წამოიღოს სასამართლო პროცესზე როგორც ფიქსირება ან შეიძლება მოხდეს მის და რანაცილში იყენებენ ზუსტად იმის სიტყვას მის წინააღმდეგ. აი დუმილის უფლებაზე რომ კარგად გაიგო, ხვალ უნდა უყურო იმ ვიდეოს და რომის ბილეთებსაც დავალია.
ანუ პირველი იყო საპოლიციო რეიდები. საპოლიციო რეიდისთვის აუცილებელია შესაბამისი ბრძანება, წერილობით ბრძანება, თუმცა შეიძლება გადაუდებელი აუცილებლობა არსებობდეს და ჯერ ზეპირი იყოს და შემდგომ წერილობით უნდა გაფორმდეს, რა თქმა უნდა, აღნიშნულ ბრძანებას არ აქვს სასამართლო კონტროლი, ეს არის ჩვეულებრივი ადმინისტრაციული უქვემდებარე აქტი, რომელიც გამოსცემს შინაგან საქმეთა სამინისტროს მინისტრი კონკრეტულად გამოსცემს ბრძანებას, რომ იმ კონკრეტულ ადგილას სამართალდარღვევის აღსაკვეთად აუცილებელია საპოლიციო კონტროლი, საპოლიციო რეიდები, ეგრეთ წოდებული და საპოლიციო რეიდის მთავარი ფუნქცია არის ზედაპირული შემოწმება და დათვალიერება ადამიანის და ტრანსპორტის ამ შემთხვევაში წარუდგენს კონკრეტულ პიროვნებას ამ კონკრეტულ ბრძანებას და ეტყვის ამ შემთხვევაში არ წარუდგენა ხოლმე, მაგრამ დადგენილი პრაქტიკულად უნდა წარუდგენა. რა თქმა უნდა, მატერიალურად, თუმცა შესაძლებელია მატერიალურად არ არსებობდეს, იმიტომ რომ გამოცემული იყოს და შემდგომში მოხდეს ამის მატერიალურად გამოცემა. ამიტომ საპოლიციო რეიდები დაკავშირებული არის შინაგან საქმეთა სამინისტროს მინისტრის გადაწყვეტილებასთან, რომელსაც იღებს, რა თქმა უნდა, წერილობით და ამას აქვს ბრძანების სახით. რაც შეეხება მეორე ჩხრეკს. ანუ ჩხრეკის დალუქვის დროს, როცა ამოიღებენ კონკრეტულ ნივთს, გამომძიებელი ვალდებულია დალუქოს, დაალოს ლუქი და ამ ლუქზე მოაწეროს ხელი და ლუქზეც მოაწერინოს ხელი თავად, ვინც არის ჩხრეკის მონაწილე პირი. ამ შემთხვევაში აღნიშნული ლუქი თუ არის დარღვეული სასამართლოზე, ანუ ვიღაც თუ გახსნის ამ ლუქს და შეცვლის გაბმულ ნიშან-თვისებებს, აღნიშნული ამოღებული ნივთიერება არის დაუშვებელი, ვინაიდან არსებობს გონივრული ეჭვი იმისა, რომ შიგნით არსებული ნივთიერება ან საგანი შესაძლოა გამოცვლილი იყოს. შესაბამისად, ჩხრეკა და თუ სურს რომ გავხსნათ ეს ლუქი, ამ შემთხვევაში გამომძიებელი ადგენს ლუქის გახსნისა და დათვალიერების, ასე ვთქვათ, ოკს, რომელიც დაემთხვება სისხლის სამართლის აქტს. ანუ გამომძიებელი გახსნის ამ შემთხვევაში დაათვალიერებს და ისევ დალუქავს, ამას აღწერს, რა თქმა უნდა, შესაბამისი ოკნით და გაუსვის დაცვის მხარეს. დაცვის მხარეს ექნება უკვე იმის შესახებ ინფორმაცია, რომ გაიხსნა ეს კონკრეტული ლუქი, ახალი ლუქი დაედო, შეიფუთა და შესაბამისად გადაეცა წარმოდგა სასამართლოში და ეს გაცვლის ოკნი, უბრალოდ ასე ვთქვათ, გაცვლის ოკში აღისახა და ჩაიწერა ის, რომ აღნიშნული მტკიცებულება ლუქი გახსნილი და დათვალიერებული არის. შემდეგი კითხვა არის თვითდაზიანების შესახებ, როგორ უნდა მოხდეს ამის მტკიცებაო, ხო სწორი იყო ეს შეკითხვა. რა თქმა უნდა, თვითდაზიანების შესახებ ამ შემთხვევაში პირველ რიგში პოლიციელებმა უნდა გააფრთხილონ, ჩააყენონ მისი საპროცესო ხელმძღვანელი პროკურორი და მისცენ შესაბამისი ჩვენება და თქვა, რომ დაკავების მომენტში მან მიიყენა თვითდაზიანება. თუ პოლიციელები არ გააფრთხილებენ, რა თქმა უნდა, შინაგან საქმეთა სამინისტროს და პროკურატურას, ამ შემთხვევაში ბრალდებული მისცემს ჩვენებას, რომ თავად ორმა პოლიციელმა მიაყენა შეურაცხყოფა დაუშვათ, რომელიც არ იქნა გათვალისწინებული არც ჩხრეკის ოლქში, არც დაკავების ოლქში და რა თქმა უნდა არ იქნა გათვალისწინებული სამართალ წარმოების ეტაპზე. ამიტომ თვითდაზიანებისგან არც ერთი პოლიციელი არ არის დაზღვეული, ამიტომ აუცილებელია, რომ დაკავების ოლქში აღინიშნოს რა დაზიანებები გააჩნია ადამიანს და საიდან მიიღო ეს დაზიანებები, მიიღო დაკავებისას თუ საკუთარ თავს მიაყენა დაზიანება. რაც შეეხება სამხრე კამერასთან დაკავშირებით, აღნიშნული რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვსაუბრობთ ეს პატრულზე, იმიტომ რომ საპატრულო გამოძიება ძალიან იშვიათია ხოლმე ამ შემთხვევაში. პატრული ძალიან იშვიათად იძიებს, ზედმეტად ოჯახური დანაშაულებები და რაც ქუჩაში ხდება, იმ წამიერად რომ იდის საპატრულო, თუმცა კრიმინალურს ამ შემთხვევაში ცენტრალურ კრიმინალურ პოლიციის დეპარტამენტს და სხვადასხვა რაიონებს, რა თქმა უნდა, არ აქვს ვალდებულება, რომ კამერა კონდეთ ჩართული. ამის მოწოდება არის საქართველოს პარლამენტის მიმართ, რომ იქნას ეს განხორციელებული, თუმცა მე ვფიქრობ და ზოგადად შინაგან საქმეთა სამინისტროს ფიქრობს, რომ კამერის არსებობა მეტწილად შეცვლის დანაშაულის გახსნის სტატისტიკას. ამიტომ შესაბამისად საკმაოდ დაიწყებს დანაშაულის გახსნის სტატისტიკა, იმიტომ რომ თლად კანონიერ ვერ იქცევიან ხოლმე პოლიციელები მას შესახებ ხსნიან დანაშაულს. ამიტომ ძალიან ასე ვთქვათ საკამათო არის მიიღებენ თუ არა ოდესმე ყველა პოლიციელისთვის, მათ შორის ოპერატიული თანამშრომლებისთვის კამერებს, იმიტომ რომ ოპერატიული თანამშრომლობა შეხება კონფიდენტებთან, კონფიდენციალურ ინფორმაციასთან, რომელიც არ უნდა გახდეს საჯარო. ამიტომ ამასთან დაკავშირებით მეც გარკვეულწილად ვეთანხმები, რომ აუცილებელი არ არის, რომ ოპერ მუშაკსაც კი ჩართული კონდეს სრულად ეს კამერები. დავასრულებ შეკითხვებს და მე. რა თქმა უნდა, ოქმის სასქი უნდა გადაეცეს. წერია. და ბრალდებულის ბოლო შეკითხვა იყო, ჩერი თუ არ ვწდები, ბრალდებულის ოკთან და ბრალდებულის დუმილის უფლებასთან დაკავშირებით, ხო? იმასთან დაკავშირებით, როგორია ყველაფერი შეიძლება შეეცვალა იქნას გამოყენებული და რანაც შეეცვალა, როდესაც მისი თანხმობის გარეშე. კი ბატონო. მოდი ესე ვთქვა ჩვენ, ბრალდებულს ნებისმიერ დროს აქვს უფლება შეცვალოს მის მიერ მიცემული ინფორმაცია. ასევე საქმის არსებით განხილვაზე დაცვის მხარის შუამდგომლობით შეუძლია, რომ სასამართლომ საერთოდ არ გამოიყენოს ის გამოკითხვის ოფლი, რომელიც შედგენილი აქვს კონკრეტულად ამ შემთხვევაში ბრალდების მხარეს. თუმცა, იქამდე სანამ ბრალდების მხარეს სხვა მტკიცებულებას მოიპოვებს, ბრალდებულის
გამოკითხვის ოქნი შეიძლება გახდეს ბრალის წაყენების საფუძველი პირველი. მარტივია ხო? როცა პროკურორი ბრალდებას უყენებს კონკრეტულ პირს, ის ამბობს, რომ დასაბუთებული ვარაუდის თანახმად, ფაქტებისა და ინფორმაციის თანახმად თქვენ სავარაუდოდ ჩაიდგინეთ დანაშაული და მიუთითებს რა მტკიცებულებები ადასტურებს ამას. და თუ შენ მისცემ ინფორმაცია შენს მამხილებას, მათ შორის იქვე წერია შენი მამხილებელი ინფორმაციის, ანუ გამოკითხვის ოქის ნომერი. რომ შენ თავივე შენვე ამხილა დანაშაულს ჩადენაში და ყველაზე მთავარი მე რაც ვთქვი, ნებისმიერ დროს შეცვლი ამ ინფორმაციას, მაგრამ ვერ შეცვლი იმ ინფორმაციის მნიშვნელობას, რომელიც შენ უკვე მიაწოდე გამოძიებას. თუ შენ უკვე აუხსენი სადამალე შენი მაკუდალი ნივთები მათ შორის, სადამალე დანაშაულის იარაღი, მათ უკვე ამოიღეს ეს ყველაფერი, ჩაატარეს ექსპერტიზა და დადგინდა თქვენი დამნაშავება, თქვენ რომ უარი თქვათ ჩვენების მიცემაზე საერთოდ, ეს დანაშაულის მტკიცებულებები არ არის დაუშვებელი. შესაბამისად, გარკვეულწილად ინფორმაციის მიწოდება უფრო მეტს აზარალებს, ვიდრე ოდესმე დუმილის უფლების გამოყენება სასამართლო პროცესში. ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ როცა ვაწვდით ინფორმაციას, კი შეგვიძლია შევცვალოთ, მაგრამ ვერასდროს ვერ შევცვლით იმას, რომ გამოძიება ჩვენ მიერ მიწოდებულ ინფორმაციას გამოიყენებს ჩვენსავე წინააღმდეგ. სხვა მტკიცებულების მოპოვების თვალსაზრისით. და აღარ იყო ხო შეკითხვა თუ იყო? პასუხი არის ძალიან მარტივი, რომ პოლიციელი ვალდებულია წარმოგიდგინოთ უფლებამოსილების დამადასტურებელი ბარათი, რომ ჩვენ ნამდვილად ვიცოდეთ, რომ პოლიციელთან გვაქვს შეხება და რატომ. როცა პოლიციელი წარმოგიდგება ჩვენ, წარმოგიდგება სახელმწიფო. ან როცა ჩვენ პოლიციელი დაგვაზიანებს, ამის შესახებ და ამის თაობაზე პასუხს აღებს სახელმწიფო და არა ინდივიდუალური ადამიანი. ან როცა დავუშვათ პოლიციელი ჩვენ დაგვირგვებს გარკვეულ უფლებას და ჩვენ მოვითხოვთ ზიანის ანაზღაურება, სახელმწიფო ბიუჯეტიდან ნაზღაურდება, ხდება ამის ანაზღაურება და არა კერძო იმ პოლიციის ბიუჯეტიდან. შესაბამისად, როცა ჩვენ პოლიციელი წარმოგიდგება სახელმწიფო, როცა ჩვენ პოლიციელი გთხოვს რაიმე ქმედების განხორციელებას, სახელმწიფო გთხოვს ამების განხორციელებას, ამიტომ ჩვენ უფლება გვაქვს პოლიციის მოვთხოვოთ მისი დამადასტურებელი ბარათის ჩვენება, რომ ისინი ნამდვილად პოლიციელები არიან. ძალიან ადრე მქონია ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც ბინის ყაჩაღობის დროს კონკრეტულ პირებს ეცვათ პოლიციის ფორმები. და ამის შემდგომ ანუ როცა კარებზე დაუგაბრუნებიათ, უთქვამთ პოლიცია ვარ, გააღეთ დაუნახავთ ფორმები პოლიციის შესულან და რა თქმა უნდა ყაჩაღობა ჩაუდენით. სწორედ ამის მსგავსი უკანონო ქმედებების პრევენციისათვის ჩვენ ვალდებულები ვართ და საზოგადოების წინაშე და უფლებამოსილებიც ვართ, რა თქმა უნდა, რომ მოვითხოვოთ პოლიციელისგან კონკრეტული დამადასტურებელი უფლების კონკრეტული მიწოდებული ბარათი, რომელიც მათ აქვს სამსახურებულად გაცემა. ერთი კითხვას მე დავუსვამ თქვენის ნებართვით თუ შეიძლება. ჯერ დავასვამ ინტივიდუალის. სამედიცინო შემოწმებაზე საუბრობდით წეღანდა. ანუ როგორც იდეაში, როგორც პრაქტიკაში არის ხოლმე იმდენად სწრაფად ხდება ოქმის შედგენა, რომ პოლიციელები არ აკვირდებიან ხოლმე აღენიშნება თუ არა დაზიანება და ზოგადად წერენ ხოლმე რომ არ აღენიშნება. პრაქტიკაში თუ გქონიათ ასეთი რამე, რომ ანუ რეალურად აღენიშნებოდა, მაგრამ ჩაწერეს რომ არ აღენიშნება და შემდეგ სასამართლოზე რომ მოიყვანეთ აღენიშნებოდა, მადლობა. აი ზუსტად ესეთი შემთხვევა მოხდა დაახლოებით 3 კვირის წინ, არის ტელევიზორშიც იყო თუ არ ვთქვი, ეს მოხდა ტრანსგენდერ ქალბატონზე ძალადობა და ძარცვა, დაწყებული იყო ძარცვით და ძალადობით, ძარცვის მეორე ნაწილი მნიშვნელოვანი ზიანი და ძალადობა. ამ დროს დაკავებული იყო საპატრიო პოლიციის მხრიდან ჩემი დაცვის ხობი, რა დროსაც მოვიდა, როცა მე ვნახე ის იზოლატორში მცხეთაში იყო მოთავსებული, მას თავზე აღინიშნებოდა სისხლის ფუფხი, რასაც ვეძახი ჩვენ, ანუ განხვარი სისხლი. თან ძალიან აშკარად აღინიშნებოდა. ამის შემდგომ როცა გამიცვალეს მე მტკიცებულებები, ჩავხედე და ჩხეთისოფში, სადაც არის გრაფა სპეციალური აღინიშნება თუ რაიმე დაზიანება ფიზიკური, ეწერა რომ არანაირი ფიზიკური დაზიანება არ აღინიშნება. ამის შემდგომი სამართლებრივი მოქმედება რა არის ახლა ამის? და რატომ არის სამედიცინო შემოწმება მნიშვნელოვანი? მე გამოვითხოვე იზოლატორის სამედიცინო შემოწმების ბარათი და გამოვითხრა მას შეეფარდა საპატიმრო გირაოში. მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ სენსიტიური დანაშაულის ჩადენა შედებოდა ბრალე, ან გირაოში შეეფარდა, ან გარეთ გამოვიდა, თუმცა სანამ გადაიხდიდა თანხას ის მოთავსებულითან და დანიშნულება დაწესებულებაში, გამოვითხოვე ორივეგან, ერთში ეწერა რომ დაზიანება ჰქონდა, რა თქმა უნდა მეორეშიც, თუმცა ექიმს ეწერა რომ პირმა განმარტაო, რომ აღნიშნული დაზიანება მივიღე დაკავებამდე, იქამდე სამ პოლიციელები დამაკავებდნენ.
შესაბამისად, აღნიშნული უკვე იმაზე მიანიშნება, რომ ეფექტური კონტროლის ქვეშ არ იყო ეს კონკრეტული ზიანი მიყენებული. თუმცა, მე რომ ყოფილიყავი ისეთი პიროვნება, რომელსაც სურს რომ პოლიცია დააზიანოს, მიუხედავად ჩაიგნა თუ არა დანაშაული, მე ჩემ ბრალდებულს დავაწერინებდი განცხადებას, მიუხედავად რომ საპროცესო არ აფორმებს, იმიტომ რომ სრულად დანაშაული ცნობს თავს, დავაწერინებდი განცხადებას, რომ პოლიციამ მოაყენეს შეურაცხყოფა. მათ არ ქონდათ სამხრეთ კამერები ჩართული, ამ შემთხვევაში მტკიცების ტვირთი რო არ მოუყენებიათ შეურაცხყოფა პოლიციელებს, ეკისრება სახელმწიფოს. ვინაიდან, როცა მე დამაკავეს, ვიყავი სახსავამათი, არაფერი არ აღნიშნებოდა, როცა მე მიმიყვანეს პოლიციაში, ამ შემთხვევაში უკვე მე აღნიშნებოდა სისხლის კვლევის სახეს. ეს გულისხმობს იმას, რომ მე დაკავების დროს მივიღე დაზიანება. თუ არა და ეს გულისხმობს იმას, რომ ჩხეკის ოქმი და დაკავების ოქმი არასდროს არის შედგენილი. თუმცა აღნიშნულის არარსებობა არ არის დაკავების ოქმის დაუშვებლობის საკითხი. ანუ კი ბატონო, არასწორად შეავს ეს დადგინდა, ვერ ნახეს ეს კონკრეტული დაზიანება, თუმცა დაკავების ოქმი მაინც სწორად არის შედგენილი. ანუ ეს არ არის არსებითი დარღვევა, რომელიც გამოიწვევდა იმას, რომ დაკავების ოქმი ხისტად არასწორად არის შევსებული. ეს არ არის საქმისათვის არსებითი დარღვევა. ყოველ შემთხვევაში თქვენ სასამართლოს ხომის მოსამართლემ ასე განმარტა, მიუხედავად იმისა, რომ დაცვისყარემ დააყენა შუამდგომლობა, რომ აღნიშნული ოქმი უნდა იყოს დაუშვებელი. ამიტომ აუცილებელი არის გარკვეულწილად აღნიშნული. მე დავამატებდი, რომ იცოდეთ, ეს არის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მუდმივი პრაქტიკა, რომ როცა დაკავებულია პირი და აღმოჩნდება, რომ რაღაც დაზიანება მას აღენიშნება, ეს არის სახელმწიფოს ვალდებულება ამტკიცოს, რომ ეს დაზიანება მას სახელმწიფოს არ მიუყენებია. პირდაპირ ეს ედგას საკითხი, რაც კი საქმეები ქონია ევროპულ სასამართლოს, ეს არ არის საქართველოსთან დაკავშირებული, მხოლოდ მუდმივი პრაქტიკაა, რომ ციხეში თუ რაღაც მოხდა, ეს და არავინ არ იცის რა მოხდა, მაგრამ მას აღმოჩნდა დაზიანებები, სახელმწიფოს ვალდებულება ჩნდება პირველ რიგში. არა ის, რომ მან თვით დაზიანება, არამედ სახელმწიფო უნდა დაამტკიცოს, მან მიიყენა თვით დაზიანება თუ არა, ან სხვა პატიმარმა ხო არ სცემა და ასე შემდეგ და პასუხისმგებლობის სფერო არის მთლიანად სახელმწიფოს და ამ როგორც კი სახელმწიფო შეძლებს ამას ეს ითვლება, რომ კი ბატონო, ჩაითვალა, რომ ეს სახელმწიფოს ნების გარეშე მოხდა და ის არ არის ამაში პასუხისმგებელი, მაგრამ თუ ვერ დაამტკიცებს, მაშინვე დგება საკითხი, რომ ეს დარღვეულია შესაბამისი მუხლი, რომელიც ადამიანის ფიზიკურ ხელშეუხებლობას ეხება. გისმენთ. განსხვავებული ბოდიში რა? კი ბატონო. კი ბატონო. ზედაპირული დათვალიერების დროს, რა თქმა უნდა, აუცილებელი არის, რომ იმავე სქესის პიროვნებამ, ან სუბიექტმა დაგათვალიეროს ამ შემთხვევაში. თუ დავაკვირდებით დაუშვათ სტადიონის შესვლის დროს, ესე ზედაპირული დათვალიერებაა, როცა საპირისპირო შესაბამისად აუცილებელია, რომ ერთი და იგივე, ასე თქვა, სქესის წარმომადგენელმა განახორციელოს პირად ცხოვრებაში და პირად ცხოვრების ხელშეუხებლობაში ჩარევა. რაც შეეხება განსხვავებული ორიენტაციის მქონე ადამიანებს, აღნიშნული პრაქტიკაში, რა თქმა უნდა, მე არ მქონია, ანუ არ ვიცი, როგორ ხდება, მაგრამ თუ ეს არის მამაკაცი, მიუხედავად იმისა, იგი აცხადებს, არ არის, ასე თქვა, ტრადიციული ორიენტაციის, ამ შემთხვევაში ის მას ჩხეკა უტარდება სავალდებულოდ და ამ შემთხვევაში სავალდებულოდ ჩაუტარდება, რა თქმა უნდა, მამაკაცის მხრიდან და რატო? პოლიციელი ჩახედავს პირადობის მოწმობას, იგზერია მამრობითი სქესი და ის განახორციელებს კანონით გათვალისწინებულ ქმედებას. მიუხედავად ჩვენი შეხედულებებისა, რაც წერია კანონში, ჩვენ ვალდებულობად შევასრულოთ კანონში მითითებული ნებისმიერი მოწოდება. ამიტომ პირადობის მოწმობაში არსებული მამრობითი უკვე ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანი მამრობითი სქესის წარმომადგენელი, მიუხედავად მისი ორიენტაციისა და სქესობრივი შეხედულებისა და ატარებს მამრობითი წარმომადგენელი მის ჩხეკას. მე ვფიქრობ, რომ აღნიშნული საჭიროებს რეგულირებას, გადახედვას და სწორი სტრატეგიის დასაქმს. ვიტახმებით, რომ აღნიშნული არის გარკვეულწილად დასარეგულირებელი, დაურეგულირებელი. ჯერ უკან და მე შევიდე. კი ბატონო. გასაგებია.
ეს ხდება საქმეების დიდ ბევრ შემთხვევაში, როცა ხდება სიტყვიერი შეურაცხყოფის მიყენება, როცა ხდება ფიზიკური შეურაცხყოფის მიყენება გარკვეულწილად, ან მე რა თქმა უნდა ამას არ ვესწრები, თუმცა ბრალდებულები ესე არ არის. მაგრამ ამის მტკიცების ტვირთი არის საკმაოდ რთული. ვინაიდან მას თუ იზოლატორში შესვლის დროს არ აღინიშნება დაზიანებები, ჩხეკის ოფში და დაკავების ოფში თუ არ არის მითითებული რომ დაზიანებები ქონდა, ამ შემთხვევაში მტკიცების ტვირთი მიუხედავად იმისა, რომ ჩემი საჩივრის შესაბამისად მაინც გარკვეულწილად აკისრია სახელმწიფოს, არ არსებობს იმის საფუძველი, რომ ეჭვი შეიტანოს პოლიციის ქმედებაში, ვინაიდან ფაქტები გულისხმობს საპირისპიროს. თუ აქვს დაზიანება მიყენებული ამ შემთხვევაში დაკავებისას, რა თქმა უნდა, აღნიშნული დაკავშირებით დაიწყება მოკვლევა გარკვეულწილად რა შემთხვევაში მიიღო დაზიანებები და ქონდა თუ არა პოლიციას და აქვს თუ არა პოლიციას გადამეტებული იმ უფლებამოსილებას, რომელიც მას გააჩნია. აღნიშნული ძალიან ბევრი შემთხვევა ყოფილა, თუმცა შედეგი ძალიან ცოტა. ბოლოს გავიხსენებთ, ეს იყო ადვოკატის მიმართ განხორციელებული ძალადობა, ეს იყო ვაკის მეხუთის განყოფილება 2 წლის წინ დაახლოებით, როდესაც ადვოკატს გაუსწორდნენ ფიზიკურად. დაახლოებით 20-მდე პოლიციელი. რა თქმა უნდა, ეს საქმე წავიდეს სასამართლოში, ბრალი წაუყენეს ამ კონკრეტულ მათ შორის უფროსი იყო ერთ-ერთი ამ კონკრეტულ დაზიანებაში. და პირველმა ინსტანციამ მიიღო გადაწყვეტილება და დაუნიშნა 10,000 ლარიანი გირაო. ისა ჯარიმა ბოდიში. გირაო ქონდა შეფარდებული 10,000 ლარი და შემდგომში ჯარიმა დაუნიშნა. მეორე ინსტანციამ დატოვა ეს ძალაში, მესამე ინსტანციაში უზენაესმა ჩაანიშნა ზეპირის ხდომა და მიუსაჯა 5 წელი. ოღონდ რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად ეს იყო საზოგადოების მოთხოვნაც კი მაქსიმალური, რაც მე ვფიქრობ, რომ არასწორია, იმიტომ რომ სასამართლომ არ უნდა იქონიოს საზოგადოების აზრის გავლენა საკუთარ საქმეზე. ესე ვფიქრობ. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი კოლეგა, მე როცა წავიკითხე ეს განაჩენი, მე როგორც იურის შემექმნა იმის წარმოდგენა, რომ აღნიშნული საქმე იყო ის პირველ და მეორე ინსტანციამ განახორციელა სწორი კვალიფიკაცია და სწორი სასჯელი დანიშნა. სამწუხაროდ მესამე ინსტანციამ მისცა ხუთწლიანი თავისუფლების საფუძველი და ჩემი მეგობარია, მაგრამ მაინც ვაცხადებ, რომ ეს განაჩენი, უზენაესი სასამართლოს განაჩენი ჩემთვის არის დაუსაბუთებელი. ამიტომ ყოფილა ესეთი შემთხვევებიც და ამაზე ამ შემთხვევებზეც ყოფილა შესაბამისი რეაგირებაც. ვისაც ამოწმებენ და ატვალიერებს და თუნდაც ამ სქესი იმან მოითხოვს რომ შემოწმოს ეს განაჩენი. რა თქმა უნდა მოითხოვოს თუ მას აქვს ამის სურვილი, მაგრამ მოდი ესე შევთანხმდეთ, რომ თავად შეიძლება საპირისპირო სქესის წარმომადგენელს პოლიციას არ სურდეს საპირისპირო სქესის მიერ შემოწმება. დავუშვით ესეთი სიტუაცია, რომ ყველა მამაკაცი მოითხოვს ქალბატონმა შემომოწმოს, მე რომ ცენტრმა გამათვალიეროს და მოდი ხდა შევიდეთ იმ ქალბატონების მდგომარეობაში, რომ ატყავთ თავის მეუღლეებით, შვილები ყავთ და შესაბამისად შეიძლება ოჯახური პრობლემებიც კი შეექმნათ შემთხვევით. ისმენოთ ხარ. მე მადლობა პირველ რიგში საინტერესო მე მაინტერესებს ესეთი რაღაც შეეხება ინკრიმინაციის პრინციპს. ანუ ახსენეთ, რომ შეგვიძლია გვახსოვდეს როგორც ბრალდებული არ გავცეთ. არ გავცეთ ესეთი ცელება ნიმუშადებას ნიმუშის არის ჭრიში მაინტერესებში შეგვიძლია არ გადავცეთ ესეთი ინფორმაცია, რაც ჩვენ ბრალდებულში განაშალებაში განაშალებაში ამგებად თქვენი საუბრეთ, რომ საკონსტიტუციაში არსებობს უპირატესობა ამის თავაზე, თუ არსებობს ამაზე პრაქტიკა, ეს მაინტერესებს, სად გადის ეს კვალი, ეს მაინტერესებს თქვენი პოზიცია ამ საკითხზე და თუ არსებობს ევროსამართლოს პრაქტიკა ამ საკითხზე. წეგან აღნიშნე მე, ამასთან დაკავშირებით საკმაოდ კარგი ნაშრომი აქვს ჩემს ყოფილ ლექტორს გიორგი თუმანიშვილს. ეს არის არამატერიალურ და მატერიალურ ზიანთან დაკავშირებით და ინფორმაციასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ერთი და იგივე ფორმაში გამოწყობილი ორი ინფორმაცია, ერთ შემთხვევაში სახელმწიფო უდგება როგორც გარკვეულწილად ნიშნულობას, რომ დაიცვას ბრალდებულის ინტერესს და მეორე შემთხვევაში ნაკლებად ნიშნულობას, როგორც მატერიალურს, ანუ სხეულის შემადგენელ ნაწილს. მე წეგანვე აღნიშნე, რომ ის რაღაცა ნაწილაკები, რომლებიც ჩვენგან დამოუკიდებლად ხელოვნურად ხდება ჩვენს ორგანიზმში, დავუშვათ გადაყლაპული ნარკოტიკი ან სხვადასხვა საგნები, ამ შემთხვევაში მისი ამოღება არ არის დაკავშირებული თვითინკრიმინაციასთან. მოდი ამას შევთანხმდეთ. თუმცა, როცა ჩვენ გავცემთ ჩვენი ნების საწინააღმდეგო ჩვენსავე ინფორმაციას, რომელიც დაკავშირებულია ჩვენს სხეულთან, ამ შემთხვევაში თვითინკრიმინაციის დაცვის უგულებელყოფა შეიძლება ასე ვთქვათ, იქნას მიჩნეული. რაც შეეხება საერთაშორისო პრაქტიკას, საერთაშორისო პრაქტიკას აქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ტერმინი. ეს არის შეფასების ფართო ზღვარი.
როდესაც ევროპის სასამართლო ფიქრობს, რომ სხვადასხვა განაში არის სხვადასხვა პრაქტიკა, ეს შეიძლება იყოს იგივე ჰომოსექსუალურ ქორწინებასთან დაკავშირებით, შეიძლება იყოს ევთანაზიასთან დაკავშირებით, აქტიურ ევთანაზიასთან დაკავშირებით, ძალიან ბევრ სენსიტიურ საქმესთან დაკავშირებით სხვადასხვა ქვეყნებს აქვს სხვადასხვა რეგულირებები. ამიტომ ევროპის სასამართლო პოლიციის ძახის შემდეგ რამეს რომ თქვას, რომ ეს არასწორია, მაშინ იმ ქვეყნებს, ასე ვთქვათ, იმ ქვეყნის კანონმდებლობას აღენებს ეჭვი, სადაც ამბობენ, რომ ის სწორია. რომ თქვას პირიქით, მაშინ დანარჩენი ქვეყნებს. ამიტომ ევროსასამართლო იღებს ძალიან მარტივ გადაწყვეტილებას, დიპლომატიურ გადაწყვეტილებას და ამბობს, რომ ეს არის შეფასების ფართო ზღვარი ამ შემთხვევაში და კონკრეტულმა ქვეყანამ უნდა შეაფასოს ესა თუ ის კანონი რამდენად არის კონსტიტუციური და ის არ ადგენს უფლებების დარღვევას. რაც შეეხება სამართლოს, ჩვენ უყურებთ რა რეჟიმითაც და რა ტენდენციითაც მიდის სამართლო და მე ვფიქრობ, რომ ამასთან დაკავშირებით ის გააკეთებს საკმაოდ მნიშვნელოვან განმარტებას და განცხადებას და ბოლოს აღნიშნავდი, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები არა მხოლოდ რეგიონში, არამედ დასავლეთ ევროპაშიც კი ასეთი გახმაურებული გადაწყვეტილებები და ასეთი ფართო მსჯელობა და ასეთი ლიბერალური გადაწყვეტილებები არც ერთ ქვეყანას არ ქონია, მათ შორის მარიხუანასთან დაკავშირებით და სხვადასხვა უფლებებთან დაკავშირებით. ამიტომ ამ კუთხით ბევრად წინვართ ვიდრე ევროპა, შეგვიძლია ვთქვათ ესეც და მათი მუშაობა არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისათვის. ამიტომ დაველოდოთ გადაწყვეტილებას და როცა იქნება გადაწყვეტილება მიღებული, აუცილებლად გაცნობთ ამ შესახებ. ორი კითხვა იყო მარიამ და გიორგი. მე მაინტერესებს უბრალოდ თქვენ აღნიშნეთ ექსპერტიზასთან დაკავშირებით, როდესაც ბრალდებულთა უფლება მოითხოვს ექსპერტიზის ჩატარება, რაც გარკვეულ ხარჯებთან ასოცირდება. ექსპერტიზის ჩატარება ეწინააღმდეგება თუ არა სასამართლოს წინაშე დამოუკიდებლობის და თანასწორობის პრინციპს გამომდინარეებით, ექსპერტიზის დასკვნაში შეიძლება ეჭვი შეიტანოს ბრალდებულმა, რამდენად დამოუკიდებელი უნდა იყოს ექსპერტიზის დასკვნა და რეალურად რომ ეჭვი ქვეშ არ დადგეს. რა უნდა გავაკეთოთ? სორი. არც მოითხოვდნენ რეალურად. კი, ამას უპასუხობ ჩემში. ანუ ექსპერტიზის ჩატარება ეს არის ბრალდებულის უფლებამოსილება. მას შეუძლია საკუთარი ხარჯით ჩაატაროს ექსპერტიზა. ასევე ჩვენს პრაქტიკაში ხშირად ხვდებით, როდესაც ბრალდებული მიმართავს ბრალდების ხარეს თხოვით, რომ ჩატარდეს ექსპერტიზა. ძირითად შემთხვევაში არ აკმაყოფილებენ, თუმცა ხშირ შემთხვევაში აკმაყოფილებენ კიდეც გარკვეულ დანაშაულებებს გააჩნია და მოხდეს. რაც შეეხება დამოუკიდებლობას, ნებისმიერი ექსპერტი უნდა იყოს დამოუკიდებელი. ეს არის მთავარი პრინციპი და პათოსი, რაც წერია კოდექსში. ძირითად შემთხვევაში და 100-დან 100 შემთხვევაში ბრალდების მხარე ექსპერტიზას ნიშნავს ორგანო სამხარაულის სასამართლოს ეროვნულ სასამართლო ექსპერტიზაში და მეორე ეს არის შინაგან საქმეთა სამართლის კრიმინალისტიკური ექსპერტიზა. მხოლოდ ორგანო. დაცვის მხარე ხშირად ნიშნავს დამოუკიდებელ ექსპერტებთან და ყველაზე მთავარი რაც არის ექსპერტის დამოუკიდებლობა განსაზღვრული და ასე ვთქვათ ექსპერტის მიუკერძოებლობა განისაზღვრება მისი დასკვნით. რა მეთოდოლოგია აქვს მას გამოყენებული? რა დასკვნა უწერია და როგორ გასცემს დაცვის მხარის მიერ დასმულ შეკითხვებს ჯვარედან დაკითხვაზე პასუხს. შესაბამისად, ექსპერტმა გარკვეულ და დნმ-ის ნიმუში განზრახ მიაცხო იმ ნივთს თუ არა, ამას ჩვენ ვერ დავადგენთ ვერასდროს, ეს არის კეთილ სინდისიერების საკითხი. დაცვის მხარე შეიძლება ყოველთვის თქვას, რომ ექსპერტმა გააყალბა მტკიცებულება და მას დნმ-ის კვალი ძალით მოახვედრა, მაგრამ ამის მტკიცების საშუალება ჩვენ არ გვაქვს, ვინაიდან ექსპერტის დამოუკიდებლობა და მიუკერძოებლობა ფასდება საკუთარი დასკვნით. მეთოდოლოგიით, გამოყენებული ლიტერატურით რა გამოიყენა და როგორი დასკვნა გადადა არის თუ არა ეს დასკვნა ადეკვატური იმ მეთოდოლოგიებთან დაკავშირებით. მე მქონდა შემდეგი ის რამდენიმე კვირის წინ დავგარდე საფულე და განვაცხადე ეს პოლიციის ერთ-ერთ და მომთხოვე, როდესაც შევახსენე რაღაც ოქრიფია აი ეს რაც შემავსებინეს რომ ნამდვილად განვაცხადე ეს პროცედურა აღწერე როგორ მოხდა და ასე შემდეგ და ბოლოს გადაწყვიტე რომ ამისთვის ფოტო გადამეღო ვინაიდან ჭირდებოდა მიმეწოდებინა ეს ფოტო ჩემი პროცესისთვის რომ ნამდვილად დამკარგე და იმის გამო დავაგვიანე პირობითად სამსახურში და ესეც წორი მითხრა ქაულმა ერთ-ერთ მის დამეწერია ის მეხმარება იმის წერაში არ დაინახონ თუ არა გამაგდებენ მეც და თქვენთვის რა გადაჭარბეთ რამდენი შესაძლებელი კი სავალდებულო არის რომ პოლიციამ გადმოგცეთ განცხადების შესახებ ცნობა რომ თქვენ ნამდვილად განაცხადეთ ეს სავალდებულო და ორიგინალს ფობის უფლება ორიგინალს არავინ გამოგატა მათთვის ხომის უფლება გაქვთ კი უფლება არ არის სავალდებულოდ უნდა გადმოგცეთ ანუ
ისინი ვალდებულნი არიან რომ გადმოხდეს. რაც შეეხება ასე ვთქვათ ქურდობის ნაწილს, ერთი ძალიან მაშინ მეც სკოლის მოსწავლე ვიყავი, ჩემმა მეგობარმა და გოგონამ დაკარგა ტელეფონი და გამოიძახა პატრული და პატრული ეკითხება, შემდეგ ეს მერე გავაანალიზე, რამდენად სულული შეკითხვა დავუსვა. რომ ეს დაკარგეთ თუ მოგბარესო და ანუ ეს რომ განმარტოთ, ქურდობა არის ფარული. ანუ ქურდობა ნიშნავს იმას, რომ ვიღაცა ფარულად დაეუფლა. ხო და ეს გოგო მტკიცებდა რომ მომპარესო, კი არ დავკარგეო, მოგამქურდესო და თუდის დაინახავდა რომ გაგვიწ მაშინ წარსვა იქნებოდა. ხო და თვითონ პატრული ძალიან ის იყო, კვალიფიციური იყო ალბათ სისხლის სამართალში, რომ ეკითხებოდა რომ დაკარგეთ თუ მოგპარესო. მოკლედ იქ უნდა ყოფილიყავით რომ გაგეცინათ და ასე შემდეგ და თან დამთავრებული უნდა გქონდეთ იურისტები უნდა იყოთ ამ შემთხვევაში და არა სტუდენტები. კაი, შემდეგი შეკითხვა. ჩუმად მეგობრებო ძალიან გთხოვთ მოусმინოთ ჩვენს პროგრამას. ვერ გავიგეთ. ცოტა ხომ. კი ბატონო. სხვათა შორის ბატონი ირაკლის ქონდა ამ თემაზე ძალიან საინტერესო პოსტი, იმედია წაგვიკითხოთ. ხო, არის, წაკითხით და წაიკითხოთ. კი ბატონო, ეს არის გასაჩივრებული გირჩს, როგორც ვიცი, პოლიტიკურ გარშემოს. საკმაოდ კარგი პოზიციაც უკავიათ. ვინაიდან ერთხელ მოგიყვებით, ერთხელ გამოჩერეს მეც მანქანით, რაც შემოიტანეს ეს ნიმუშის აღება და ადრე თუ ბრალდებოდი იმაზე რომ არ ჩამაბერნოთ ალკოჰოლზე არ შემომწოთ, ეხლა ვეხოცებოდი რომ მარტო ალკოჰოლზე შემომწოთ მეტი. ენა არ ამას მევინოთ იმ რაღაცაზე თქო. შესაბამისად ხალხი უკვე მოწოდებულია იმ მხრივ რომ ალკოჰოლზე ტესტი გაიაროს იმ შიმიშით რომ ენა არავინ აასპევინოს გარკვეულ და ობიექტზე. შესაბამისად მე ვფიქრობ რომ ესეც არის დღესთვის ნიმუშის გაცემა. სისხლის სამართლებრივად აღნიშნული არის პირველ შემთხვევაში ნებაყოფლობითი, როცა დადგენილებით მოდის გამომძიებელი, თუმცა როცა სასამართლო განჩნევით მოდის უკვე სავალდებო. აღნიშნული უტოლდება მათ შემთხვევაში, ვინ რატომ. აღნიშნული არის სისხლის სამართლებრივი მოქმედება, ჩემი აზრით, მე ესე ვფიქრობ, ვინაიდან აღნიშნული ნიმუშის აღებას თუ დადგინდა რომ მე ნამდვილად მოხმარებული მაქვს ამ ვადაში, მოყვება სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა, კერძოდ სისხლის სამართლებრივი დანაშაულის გამო ჩვენ წავიყენებენ ბრალს. შესაბამისად, ჩვენი მიერ გაცემული ნიმუში, როცა გვემუქრება რომ სისხლის სამართლებრივად ბრალს წავიყენებენ, მასზე უნდა იყოს ეფექტური კონტროლი. ანუ ჩვენ მე ვფიქრობ რომ დღეს მე რო გამაჩერო მე შემიძლია უარი თქვა ამაზე და არ განახორციელო ტესტი. თუმცა ამისკენ არ მოგიწოდეთ, მოვიწოდეთ იმისკენ რომ დაემორჩილოთ პოლიციას იქამდე სანამ ეს კანონი კანონი. გიორგის ქონდა კითხვა უკვე. ანუ როდესაც ვაჩერებს რაღაცას მანქანით, პოლიცია, ან სამართლის პოლიცია გვაქვს თუ არა იმის კომუნიკაცია რომ ან ალკოტესტი, ან ეს ნარკოტიკული საშუალებები გამოგონილი. თვითონ ჩაიტაროს და შემდეგ ანუ ჯერ შენ აუცრინა და მე რომ ამასწრებინე, არა. გიპასუხე, სიჩუმე თუ შეიძლება. ანუ შეგვიძლია მოთხოვოთ რომ იმიტირება გააკეთოს რომ არ ვიცით როგორ გავაკეთოთ, მაგრამ აღნიშნული კონტროლი ხორციელდება რამოდენიმე კვირაში ერთხელ. ანუ გენერალური ინსპექცია მიდის, ზედაპირული კონტროლი, ეს არის გარკვეული კონტროლი, დინამიური კონტროლს ვეძახით, რა დროსაც სანამ გავა პატრული და პოლიციელი მოვალეობის შესასრულებლად ისინი გადიან ალკოტესტს და ამ შემთხვევაში ალბათ მარიხუანის ტესტსაც გაიგებენ. ფაქტობრივად ისინი აბარებენ კიდეც ყოველთვიურად შარდის ანალიზს იმისათვის რომ ნამდვილად მოიხმარს თუ არა ესეთის პოლიციელი მარიხუანას. თუმცა ჩვენ რო უთხრათ რომ ჯერ შეჩაბერე და მე ჩავაბერავ, რა თქმა უნდა, საქმე იქეთკენ წავა რომ პოლიციის დაუმორჩილებლობისთვის ადმინისტრაციულად დაგაკავებენ და მე ადვოკატი დაგჭირდება ნამდვილად. ჩუმად მოდი, თქვენ რო პოლიციელი ყოფილიყავით, რა სიზამო? ჩაბერდი. და ყველა რომ მოგთხოვოთ, თქვენ უნდა იყოს მოკლედ სამართალი. კი ბატონო. ანუ მოდი იმაზე შევთანხმდეთ, რომ სამართლებრივად არ აქვს პოლიციას ვალდებულება, რომ ჯერ თვითონ გაიაროს ალკოტესტი და მერე გაიაროს კონკრეტულმა პიროვნებამ, ანუ ადრესატმა ალკოტესტის. ჯერჯერობით არ აქვს და მერე ნახოთ. გისმენთ.
რა თქმა უნდა, აღნიშნული მტკიცების ტვირთი დაცვის მხარის რომ ადგილზე არ დაულოქავთ არის მოდი პირდაპირ ვთქვა დაცვის მხარის. და რატომ? ანუ მე მქონია პრაქტიკაში ესეთი შემთხვევა, რომელი ვიდეო ჩვენებასაც მე ვფიქრობდი რომ და მენახებინა ეს ვიდეო. თუმცა მივხვდი რომ ძალიან ძიმე კადრებია და არ ძალიან ძიმე კადრებია და ამის ნახვის ასე ვთქვათ უფლებაც არ მაქვს თქვენ განახოთ, იმიტომ რომ სისხლის სამართლებრივი დანაშაულთან არის კავშირში, მიუხედავად იმისა, რომ საჯაროა და გამოკვლეულია უკვე ხდომაზე. პოლიციელები წერენ, რომ ადგილზე ჩაუტარეს ჩხრეკა, ამოიღეს და დაალოქეს. თუმცა კადრებში, ვიდეო კადრებზე ადგილზე დაახლოებით 20 პოლიციელი მივარდა, მანქანიდან გადმოიყვანა სამოტირონმება, გემრიელად სცემეს, ჩასვეს და წავიდნენ. აი ეს ჩანს მარტო კამერაზე. ეხლა თქვენ გააკეთეთ ანალიზი იმისა, ამ შემთხვევის დროს როგორ უნდა მოიქცეს დაცვის მხარე, ყველას ხომ არ გაუმართლებს რომ კამერა კონდეს იქ. თუმცა ჩვენ უნდა ვიყოთ მოწოდებული იმის მიმართულებით, რომ ვივარაუდოთ ეს ხო პრეზუმპცია იმისა, რომ პოლიცია იქცევა სწორად. მე მინდა რომ ესე იყოს ყოველ შემთხვევაში. პირველ რიგში ეს უნდა გაკონტროლდეს, ეს უნდა იყოს საპროცესო ხელმძღვანელობის მითითება, ან პროკურორის მითითება, რომ კანონიერად მოიქცნენ და ეს უნდა იყოს მართლმსაჯულების საკითხი. ან პოლიციის აკადემიაში უნდა უტარდებოდნენ დინამიური ლექციები და ეუბნებოდნენ რომ ჩვენთვის მთავარი არ არის დანაშაულის გახსნა, მთავარია სამართლიანი სახელმწიფოს პრინციპის შენარჩუნება. ამიტომ მისი კონტროლი თუ ჩვენ საპირისპირო მტკიცებულება არ გვაქვს და მოწმეებს არ მოვიყვანთ ამისას, ამ შემთხვევაში ესე არის და რაც შეეხება მეორე საქმეში ნებისმიერ რამ შეიძლება მოხდეს, ერთხელ იყო ესეთი შემთხვევა, როდესაც მართლაც არ დაალოქეს ადგილზე და რამოდენიმე ორმა გამოძიებამ მომცა განსხვავებული ჩვენება, ერთმა თქვა რომ ადგილზე გადმომცა ასე ვთქვათ მანქანის გასაღებიო, მეორე ამბობდა რომ ჩხრეკის დროს ამოუღებ. შესაბამისად და ასევე ლუქი იყო გახეული ამ შემთხვევაში ეს მოგვიხმარა და შესაბამისად თორე ესე არ მოხდებოდა სამწუხაროდ ლუქის დარღვევა მოგვიხმარა ამ შემთხვევაში და ესე გადაწყდა. თუმცა საკმაოდ მნიშვნელოვანი შეკითხვა დასვით, რომელზეც პასუხი ძალიან რთულია. და ხო მაინც განათლებასთან არის დაკავშირებული და მართლმსაჯულებასთან. კარგი, ნუცა, ანა და მერე გიორგი. ანუ პირველ რიგში მეორე შეკითხვა სულ პასუხი კანონიერია, ეს არის ზედაპირული შემოწმება და დათვალიერება კონკრეტულ ადგილას, ანუ კონკრეტულ ტერიტორიაზე. მათ შორის პირადობის დატოვება ამართლებს ლეგიტიმური მიზნის პროპორციული ამ შემთხვევაში. ეს პირადობა სხვა რამე გართმევს, რა თქმა უნდა, იტოვებენ იმ ადგილას და დაგიბრუნებენ შემდგომ. ანუ ეს არის კოორდინაციის საკითხი და ადმინისტრაციული რეგულირების საკითხი ამ შემთხვევაში და ეს არ წარმოადგენს პრობლემას. რაც შეეხება არასრულყოფას არასრულყოფასთან დაკავშირებით არსებობს რამოდენიმე გამონაკლისი, ვის შეუძლია არასრულყოფასთან ურთიერთობა, თუ ის არ არის სპეციალიზებული პოლიცია. პირველი, იმ შემთხვევაში თუ გადაუდებელი აუცილებლად ტარდება ჩხრეკა ან დაგავება. როცა როგორც კი გადაუდებელი აუცილებლად აღმოიფხრება, იმ წამს უნდა ჩაერთოს სპეციალიზებული პოლიციელი ამ შემთხვევაში. თუ კონკრეტული ადამიანი არის სპეციალიზებული, რა თქმა უნდა, მას უფლება აქვს განახორციელოს სხვადასხვა მოქმედებები, თუმცა არასრულყოფასთან მართლმსაჯულობაში ჩვენ არ ხვდებით არანაირ განაწესს რა არის ზედაპირული დათვალიერება და რა არის ზედაპირული შემოწმება. შესაბამისად, უნდა ვივარაუდოთ, რომ პოლიციას უფლება არ აქვს არასრულყოფასთან დაკავშირებით განახორციელოს ზედაპირული დათვალიერება, ვინაიდან ეს გათვალისწინებული არ არის არასრულყოფასთან მართლმსაჯულების კოდექსში. თუმცა ამის ლავირების საშუალების გამოყენების აქვს, რა თქმა უნდა, და შეგვიძლია გარკვეულწილად სხვანაირად განმარტოთ ესეთის კანონი. ბატონო? ხო, ანუ ჩანთის გაჩრეკვასა და ჩანთის ნახვას შორის ის არის განსხვავება, რომ აქ შენი ხელით ხსნი და შენი ხელით დაალაგე. როცა უკვე სხვა აკეთებს ამ ყველაფერს, ეს უკვე ჩხრეკა არის. ანა ვახო და გიორგი და ვამთავრებთ. ეს შეკითხვა მირანდას გავამახვილოთ ყურადღება, იმიტომ რომ მირანდას უფლებებთან დაკავშირებით განსხვავებული кейსია და ასევე განსხვავებული ორიენტაციის მქონე ადამიანის შეკასთან მეკითხვა და აი როდესაც განსხვავებული თვით ახმასთან გვაქვს საქმე, აქ როგორც უნდა დავიცვათ ეს უფლებები შეკასთან დაკავშირებით. ხო, მირანდას кейსი ეს უკვე ისტორიულად არის შეფასებული, რატომ? იმიტომ რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ამ кейსის შემდეგ საბოლოოდ დადგინდა სავალდებულება იმისა, რომ ნებისმიერი დაკავებისას პოლიციამ უნდა აუხსნას დაკავებულს რის გამოაკავებს
მისი უფლებები რომ მას შეუძლია ადვოკატის დახმარება და ის რომ რასაც შეიძლება იტყვის, მის შეიძლება გამოყენებული იყოს მის წინააღმდეგ. ხოლო ეს ხდებოდა 59-60 წელს და ამ საქმის შემდეგ, რომელიც ავიდა შემდეგ ამერიკის უზენაეს სასამართლოში, უზენაესმა სასამართლომ თქვა, რომ დიახ, ეს უნდა იყოს სავალდებულო და გაათავისუფლეს ხოთაშორის მირანდა, სხვა რაღაცის გამო დააკავეს ის და მერე მიუსაჯეს კიდეც, თორე ის რომ დაირღვა მისი უფლებები, როცა პოლიციამ ეს არ აუხსნა და უბრალოდ პოლიციაში ხელი მოაწერინეს რაღაცაზე, ან დაახლოებით ასეთ ტექსტზე, ზუსტად ასეთზე არა. უბრალოდ იმანაც ხელი მოაწერეს, არ იყო კარგად განათლებული ადამიანი და ლათინო ამერიკელი იყო ერნესტო მირანდა, ალბათ სახელი და გვარი გვეუბნება ვინც იყო და მე ამ საქმემ იქონია გავლენა მთელ ამერიკაზე, ახლა ამერიკულ ფილმებში, სადაც არ უნდა ნახოთ თქვენ, როცა აკავებენ ვიღაცას, ამ ტექსტს ეუბნებიან, ხო? ამერიკულ ფილმებში კი არა, აგერ ჩვენთანაც კი, როცა ღიად ისე საჯარო დაკავებები ხდებოდა, იქ სპეციალურად გამოყოფილია პოლიციელი, რომელიც დააკავებენ და ის უკითხავს ამ მირანდას წესს უკითხავს ფაქტიურად, ვისაც აკავებენ იმ ადამიანს და ეს არის საყოველთაო სტანდარტი დღეს და სხვა შორის ძალიან საინტერესოა ის, რომ თვითონ მირანდა როცა მოკლეს, თვითონ ეს ერნესტო მირანდა მერე გათავისუფლდა, მე ისევ იგივე საქმიანობას ეწეოდა და თავიდან მას როცა დააკავეს დაიჭირეს გაუპატიურობაში, არასოტრონის გაუპატიურობაში ედებოდა ბრალი და ესეთ კრიმინალურ სამყაროსთან ასოცირებული ტიპი იყო და რომ გამოვიდა იგივე გააგრძელა, სხვა შორის ბიზნესი დაიწყო, როგორ იცით, ესე კარტის ესეთ იმეებზე დაწერა ეს წესები და დიდი ასოებით ყველა კარტს ეწერა მირანდას, ერნესტო მირანდას წესი და ამას ყიდდა. $1 ყიდდა მე ამას და ეს საინტერესო საზოგადოებისთვის და თავის ბიზნესი ქონდა. და მე ერთ-ერთ ხო მე ბარში რა თქმა უნდა ხო ეს ცდილობდა რომ გაენათლებინა და კარგი ბიზნესიც ქონდა. მე ერთ-ერთ ბარში, ესე ღამის ბარში ჭუბის დროს, ჩვეულებრივი ამბავი იყო მისთვის, მაგრამ ერთხელაც ვეღარ გადარჩა და მოკლეს და დააკავეს ერთ-ერთი ადამიანი, რომელმაც გამოიყენა მირანდა, ანუ დუმილის უფლება გამოიყენა. მირანდას წესები ისე მისი დადგენილი და ფაქტიურად მეტი მტკიცებულება აღარ აღმოაჩნდა პოლიციამ გამოძიება ჩაატარა და გაათავისუფლეს ეს კაცი გაუხსნეს. აი ეს არის ძალიან საინტერესო რამ მირანდას წესებთან დაკავშირებით. არ ვიცი კიდე მოდი ცოტა დამთავრებისკენ წავიდეთ და რამდენიმე კითხვა და მე დავასრულებ. მაშინ შევაგროვოთ თქვენ ვახო, თქვენ და თქვენ. კაი თქვენ. ოღონდ შევაგროვოთ თქვენ გისმენთ. ანუ თქვენთვის მოვილი არა გარკვეული საქმეები ტერიტორიული ხელმძღვანელობის და დაიმკვიდრებოდა პროკურორმა გადაუდებელი აუცილებელი საგამოძიებო უფლებების ჩატარების შემდეგ. როდესაც პროკურორი გამოჩება ადვოკატს გაუწევს მეორე მხარეს და შემდეგ სასამართლოში ცრუ წარადგინოს. უბრალოდ დოკუმენტი გამოჩება და ფიზიკურად დაიკვირდება რა ეს საქმე რამდენი შესაძლებელია რომ გადავიდოს იმ სასამართლოს ეტაპზე. მაინტერესებს თქვენი ხო. მაინტერესებს, როდესაც გამოძიებას ჭირდება ხმის ნიმუში, მაგრამ ბრალდებული ნუმერის უფლებას იყენებს ადვოკატი, შესაძლებელია ამ ფაქტის დროს სასამართლოს ხმის ჩანაწერის ამოღება და ეს შეიძლება პრინციპს ყველაფერს, როდესაც სასამართლო პროკურატურას ამ გამოძიებას აძლევს ხმის ჩანაწერს. თქვენ დაცვის მხარე ვინაიდან კონსულტაციის უფლება არ დაიგოს ბრალდებულის დაცვის და მეათქვენ ასენეთ რომ არ გვაქვს ბრალდებულება რომ მოითხოვოთ ოპერატორის საქმეების დაკავშირებით მოითხოვოთ ანონიმურ საფუძველზე მოპოვებული შესაძლებლობა და ერთი მეორე არის შეკითხვა ასე მეთქვა პატენტის მეცხრეების ჩანაწერსა და 253-ის მეორე ჩანაწერს შორის რაღაცა კოლიზიასავით არის ეს არის შემთხვევაში როდესაც ერთი მხარე თუ მოითხოვს დაუშვათ დაკითხვა მოითხოვოს დაკითხვა მეორე მხარის მონაწილეობის გარეშე თუ ემუქრება ჯანმრთელობის ხონებო და ასე შემდეგ სხვა გარემოების საფუძველზე მეორე მხარის მონაწილეობის გარეშე თუ აკეთებს შუამდგომლობას მაგისტრატის მოსამართლის წინაშე უნდა დაკავებდეს და ამ შემთხვევაში თუ ეს მხარე მონაწილეობს ანუ თუ ეს კი დაიკითხა სასამართლოში ეს არის დაუშვებელი ეს მიცემული ჩვენება და 253-ის მეორე ნაწილში ვიწერია რომ თუ მხარე მოითხოვს 100 მეტოქროტებული ფიცნაზის გაფორმების ჩვენების
სასამართლოში გამოქვეყნებას ის უნდა გამოქვეყნდეს იქ წერია რომ უნდა გამოქვეყნდეს და თუ არცებიძე იყო ან წერია რომ უნდა გამოქვეყნდეს მაინც ანუ იქეთ და თქვენ დიახ ისმენთ მაგალითად როდესაც პოლიცია აკავებს პირობით ჩინელ ადამიანს რომელსაც არ იცის რომ რაიმე დაარღვია ამ დროს უნდა მისცეს პოლიციამ აუცილებლად გამარტება ამ დროს რა შეიძლება გააკეთოს როდესაც ხდება დაკავება ქუჩაში და თქვენ მე საწამბატესთან გახსოვთ თქვენი მოსამართლეობის პერიოდში როგორ იყო ამ აპრილს თქვენი ადამიანის საპროცესო უფლებების წარმოსახვას კადრი დავიწყოთ ბოლოდან დავიწყოთ ჩინელი ადამიანის დაკავება ამ დროს საუცხლებელია იყოს თარჯიმანი. ამასთან დაკავშირებით სხვათა შორის ძალიან კარგი განმარტება გააკეთა თბილისის სააპელაციო სასამართლომ. გადაუდებელი აუცილებლობისაც რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა არის თუ არა გადაუდებელი აუცილებლობა, პირს აუცილებლად უნდა განემარტოს მისთვის გასაგებ ენაზე მისი უფლებები. ეგრეთ წოდებული მირანდას უფლებები, ხო? ესეთი შემთხვევა მოხდა, დააკავეს აზერბაიჯანის საზღვარზე წითელ ხიდთან პიროვნება გადაუდებელი აუცილებლობით და 8 საათით ადრე ჰქონდათ ინფორმაცია, რომ ეს ადამიანი შემოვიდოდა საქართველოში. სასამართლომ ყურადღება და ვერ მიიყვანეს ადგილზე თარჯიმანი და განმარტეს უფლებები განყოფილებაში. სასამართლომ თქვა ესეთი განმარტება გააკეთა ესეთი. როცა არის გადაუდებელი აუცილებლობა, თუმცა გადაუდებელი აუცილებლობასაც აქვს თავისი ეტაპები და სტადიები, როდესაც 8 საათით ადრე გაქვს ინფორმაცია, რომ უცხოო ქვეყნის მოქალაქე შემოდის უცხო საზღვარზე და აკავებს გადაუდებელი აუცილებლობით, თარჯიმანი უნდა გავდეს ადგილზე. თუმცა, თუ ეს იქნება ტერორისტი, რომელიც აფეთქებს აეროპორტს და მისი დაკავება ხდება ფორს-მაჟორულ სიტუაციაში, რა თქმა უნდა, პოლიციელი ვერ მოიყვანს თარჯიმას იქამდე, სანამ დააკავებს, ხო? ერთი თვით არა აფეთქო, თარჯიმანი უნდა მოიყვანო, ხო არ ეთქვის. შესაბამისად, ამას აქვს თავისი შეფასება, გარკვეულწილად, თუმცა სავალდებულოა, რომ უცხოელს მისთვის მისაღებ ენაზე განემარტოს მისი უფლება. რაც შეეხება ტერიტორიულ დაქვემდებარებას, ამასთან დაკავშირებით, ტერიტორიულ დაქვემდებარებას დაკავშირებით, ერთ-ერთ რამდენიმე პროკურორიც კი გაათავისუფლეს სამსახურიდან, ვინაიდან არ დააქვემდებარა და ისე გააგრძელა საქმის გამოცდილება. აღნიშნული რა თქმა უნდა არსებითი დარღვევა არის. ტერიტორიულ. მე მაგას ფიზიკურად დაექვემდებარა, როგორც გამორჩა, რომ გაიცვა ნამდვილად. ხო, გასაგებია, თუმცა აღნიშნული დოკუმენტი არ დევს სასამართლოში, გაცვლილი არ არის და შესაბამისად არ არსებობს. ტერიტორიულ დაქვემდებარება არის არსებითი დარღვევა. არის შესაძლებელი ხმის ნიმუში კი შესაძლებელი არის, ბევრ საქმეში ყოფილა ესე რომ ამოუღიათ ხმის ოქმიდან და სხვათა შორის ეს არ არის გარკვეულწილად დარღვევაც, იმიტომ რომ კანონის ფარგლებში ითხოვს ამას და კანონის ფარგლებშივე გადაეცემა. ხო, ანონიმური და კონფიდენციალური კითხვა დაისვა. ანონიმური და კონფიდენციალური სიტყვა განსხვავდება ერთმანეთისგან თავიდან რო ვიცოდეთ, ანუ ანონიმური სხვა არის, კონფიდენციალური სხვა. კი, ანუ ხო, ანუ ანონიმურს აღარ ვსაუბრობთ, იმიტომ რომ განსხვავდება ეს ერთმანეთისგან. გასაგები. მოდი იმაზე შევთანხმდეთ, რომ საქართველოში შეკითხვა რომ დაუსვა პოლიციის ვინ იყო თქვენი წყალგამართვას კონფიდენტი ამ შემთხვევაში ჩვენ ვერ მოვითხობთ ამ კონფიდენტის დაკითხვას. ამას კანონმდებლობა არ ითვალისწინებს. რაც შეეხება ევროპის სასამართლოს გადაწყვეტილებებს, კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღვნიშნავ, რომ ევროპის სასამართლოს გადაწყვეტილებები არის ცვალებადი, ისინი განსხვავებულად განმარტავენ კონკრეტულ ნორმებს, ირით ჩვენებასთან დაკავშირებით ზოგი განსხვავებული, ნაკლებად განსხვავებული, მაგრამ განსხვავებული გადაწყვეტილებები აქვს მიღებული, ეს გააჩნია кейს, კონკრეტულ кейს, თუმცა თუ თანახმარი გარკვეულწილად კონფიდენტის დასახელებაზე ეს კონკრეტული პიროვნება ამ შემთხვევაში დაასახელებს, არავინ არ უჩნდეს ამას, მაგრამ მოდი ესე შევთანხმდეთ, რომ საიდუმლო თანამშრომლის დასახელების უფლება, ვალდებულება არც ერთ პოლიციას არ გააჩნია. რაც შეეხება უფლებას გარკვეულწილად შიდა რეგულირების თვალსაზრისით, ეს უფლებაც არ არის. იმიტომ რომ ის კონფიდენციალურად გაწვის ინფორმაციას, შესაბამისად არ უნდა იქნეს დასახელებული, კანონმდებლობა ამას არ ითვალისწინებს და არ ავალდებულებს პოლიციას, რომ კონფიდენტი დაასახელოს. შემდეგ შეკითხვა იყო და ბოლო ხო, ისე თქვენი შეკითხვა იყო. მოდი ამ ნორმებს შორის როცა წავიკითხავთ, კიდევ ბევრი განსხვავება წავიკითხოთ გარკვეულწილად და მივაქციოთ ყურადღება, რომელი არის სპეციალური ნორმა და რომელი არის ზოგადი ნორმა. ეს არის საერთაშორისო დაწესების
კი ბატონო, ამ შემთხვევაში სპეციალური ნორმა თავად მიგვანიშნებს. სპეციალური ნორმა ყოველ შემთხვევაში იქნება ყოველთვის ის ნორმა, რომელმაც განახორციელა თავდაპირველი მტკიცებულების ფორმულირება ამ შემთხვევაში და არა ის ზოგადი ნორმა, რომელიც შეეხება გამოქვეყნების წესს. რაც შეეხება ამ საკითხს, როგორი მდგომარეობა იყო, ცუდი მდგომარეობა იყო, ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ახლა არ უნდა ამას ბევრი ისა რა ქვია, ეს მოკიბვა და რაღაცები. ზოგადად საქართველოში იყო, მარტო სასამართლოში კი არა, ზოგადად მართლმსაჯულების დიდ სისტემაში იყო ცუდი მდგომარეობა. ეს დაწყებული საბჭოთა პერიოდიდან, მერე 90-იანი წლებიდან, მერე გაგრძელებული აქეთ და ასე შემდეგ. იმიტომ რომ აი მაგალითს გეტყვით, როცა მე დავიწყე იქ მუშაობა, აღმოჩნდა რომ ძალიან ბევრი შემთხვევა ჰქონდა, როდესაც პატიმარი იყო დაკავებული ციხეში და მაგრამ დარღვეული იყო მისი 72 საათიანი ვადა. მოსამართლე თავს იმართლებდა იმით, რომ ბევრი საქმე ჰქონდა და როგორ განმეხილავ. ეს არის მაშინვე, აი ერთი თუთიც რო გადაცდეს, არის პატიმრის გაშვების საფუძველი, ხო? და ეს იყო იმდენად მძიმე დარღვევა და იმდენად ზოგიერთი ერთი წუთით კი არა 4-5 დღით მეტი იჯდა იქ და არ იყო ჯერ გამოტანილი. ანუ სადაც კი ნახეთ ეს შემთხვევა, იქ მაშინვე რა თქმა უნდა გაუშვეს პატიმარი, მაგრამ იმავდროულად დაიწყო მოსამართლის მიმართ სადისციპლინო წარმოება. იმიტომ რომ ეს არის ძალიან აშკარა უხეში დარღვევა, აქ ვერ გამართლდება ვერაფრით ის რომ ბევრი საქმე მაქვს და ამიტომ ვერ განვიხილე, ეს არ შეიძლება და ასე არანაირად არ უნდა იყოს. ასე რომ საერთო ჯამში ყველაფერი ამას ჭირდება და მაშინაც ესე ერთი მიდგომა იყო, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ნებისმიერი ადამიანის, აგერ ადვოკატია ჩვენთან, პროკურორის და მოსამართლეების მუდმივ გადამზადებას, მუდმივ. არავინ არ უნდა ჩათვალოს, რომ მე ხა ისეთი გამოცდილი ვარ, რომ ზეპირად ვიცი ხა და შენ რა უნდა მასწავლო და რაღაცები, ესეთ რამეს თუ ვინმე ჩათვლის, მაშინ დაღუპულია, წასულია უკან. და ამიტომაც იქნება ეს სპეციალური სასწავლო ცენტრები და ჩვენ მაგალითად იუსტიციის უმაღლესი სკოლა შევქმნით, ხო, რომელსაც აქვს ორი ფუნქცია, ერთ-ერთი მთავარი ფუნქციაა, რომ მოქმედი მოსამართლეების მუდმივი გადამზადება. ყოველწლიურად წინასწარ დაგეგმილი ტრენინგებით, კონკრეტული მიმართულებებით, ან მოსამართლეებიდან წამოსული შეკითხვებით, რაც აინტერესებთ, იქ უნდა მიმდინარეობდეს, უნდა ეცნობოდნენ საერთაშორისო პრაქტიკას, უზენაეს სასამართლო პრაქტიკას და ასე უნდა ხდებოდეს გადამზადება, იგივე ხდება პროკურატურაში და უბრალოდ უნდა ხდებოდეს, მე არ ვიცი ხა რა ხდება, მაგრამ უნდა ხდებოდეს, რომ პროკურატურაში შედარებით უფრო ცუდი მდგომარეობა იყო მაშინ, იმიტომ რომ კვალიფიკაცია მაინც მეტნაკლებად იყო განსხვავებული და იქ დაიწყო ძალიან დიდი რეფორმა მაშინ, რომ მუდმივად გადამზადებები მოხდარიყო, რომ რაღაც აი მარტივი რაღაცეები რო აღარ შეშლოდა, ხო, აი სული ძალიან მარტივი რამე, ან ის პოლიციის კეისი რო გითხარით, არაფერი არ არის, ხო, იქ როდიდან უნდა აითვალო შენ დაკავების ვადა, ეს თუ არ იცი, მაშინ პოლიციაში რა ასაკეთებ, რა გინდა, ან ვინ რატო არ გასწავლა ვინმემ, რომ ჩასვი მანქანაში და წამოიყვანე, ეს სიხარულით კი არ წამოყვა იქედან, ხო, შენ ფაქტიურად დააკავე და ჩასვი და წამოიყვანე, ხო, იქედან უნდა ათვალო ეს ვადა და მე აღარ შეგეშლება 48 საათი როდის გავა, ასე. ესეთი მარტივი რაღაცეები უნდა იყოს გამორიცხული, გარანტია უნდა იყოს, რომ ამას ესენი არ ირღვევა. უკვე მერე საქმის არსებითი გალიმოებები უკვე სხვა რამეა, იქ უკვე არსებითად იხილავ. ეს საპროცესო ესეთი ფაქიზი საკითხებია, მაგრამ დაცვა მათი არ არის, ასე ვთქვათ, იმდენად რთული, თუ მუდმივად კვალიფიკაციის ამაღლება მიმდინარეობს და ეს უნდა განხორციელდეს ყველა შემთხვევაში. სხვანაირად აი მივიღებთ ისე რაღაც აი რაც თქვა რომ ცემა გადმოიყვანეს სამი ადამიანი, ცემეს და ჩაისვეს მანქანას წავიდნენ. ეხლა რა არის ეს მითხარით? რომელ წესში და იმაში ჯდება, ხო? აქ საჭიროა იგივე გენერალური ინსპექციის კონტროლი, იგივე იმ პოლიციელების, ვინც საერთოდ ვერ გააგებინებ ვერაფერს გაშვება სამსახურიდან და ისეთების მოყვანა, რომელსაც მე დაატრენინგებ და მუდმივად ეყოლება ასე კვალიფიკაციას ამაღლებული იქნება. და ბოლოს მაშინ კიდევ ერთხელ გამოვარტავ თქვენის ნებართვით, რომ არსებობს ერთი ასეთი გვერდი მართლმსაჯულების გაძლიერებისა და სამართლებრივი განათლების ცენტრი. გთხოვთ შემოგვიერთდით, გამოგყევით, დაგვალაიქეთ, დაგოფოლოვეთ
და შემდეგ ჩვენი ვიდეოები მოიწონეთ ხოლმე. დღევანდელი დღის სრული ვიდეო ჩანაწერი აიტვირთება ხვალ მაქსიმუმ ზეგ. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას ვეტყვი ჩვენ სპიკერებს, ბატონ კოტეს, ბატონ ირაკლის, მადლობა, განსაკუთრებულ მადლობას ვეტყვი თქვენის ნებართვით ილიაუნის მედია ცენტრს, რომლებიც მთელი კვირის განმავლობაში გვეხმარებიან და მადლობა თითოეულ თქვენგანს.